მშვიდობისა და იმედია მშვიდობიანი იქნება ორშაბათით და მთელი კვირა ჩვენ საქმიანად ვიწყებთ და ვიწყებთ ტელეპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. Დაძაბულობა პანკიცის ხეობაში შედარებით განმუხტული ადგილობრივებისა და სამართალდამცველების დაპირისპირების შედეგად დაშავებულთა მდგომარეობა სტაბილურია, ჰესის მშენებლობის ბედი კი გადაუწყვეტელი რჩება. კვირადილი დაწყებულ დაპირისპირებამდე 2 დღით ადრე პანკისში ხოდორის 3-ის ჰესთან დაკავშირებით სამხრივი შეთანხმება გაფორმდა, გადაწყვეტილება სოფელ დუიში გამართულ შეხვედრაზე იყო მიღებული, რომელიც 18 აპრილს გაიმართა. საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით კი ხოდორის 3-ის ელექტროსადგურის გარემოზე ზემოქმედება მისი მცირე მასშტაბებიდან გამომდინარე გზის ან სასტუმროს აშენების ტოლფასი იქნება. სტატისტიკური მონაცემები ყოველთვის იყო და იქნება პოლიტიკური მანიპულირების იარაღი, ამბობს საქსტატის ხელმძღვანელი და BMG-სთან განმარტავს, რომ სტატისტიკური მონაცემები, რომელსაც საქსტატი აქვეყნებს, საერთაშორისო და აღიარებულ მეთოდოლოგიას ეყრდნობა. განახლებული სტატისტიკა სხვადასხვა სფეროს მიხედვით კი ასეთი გვაქვს: იანვარ-მარტში საგარეო სავაჭრო ბრუნვა 1/10%-ით არის შემცირებული. ამავე პერიოდში საქართველოს საგარეო ვაჭრობა და ევროკავშირში ვაჭრობა შემცირებულია, დსთ-ში კი გაზრდილი. მარტში საერთაშორისო მოგზაურებიდან შემოსავალმა 245 მილიონი დოლარი შეადგინა. მარტში შენგენის ზონაში საქართველოს 355 მოქალაქე არ შეუშვეს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით წინა თვეში უარი ქვეყანაში შესვლაზე ყველაზე მეტ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს ავსტრიაში უთხრეს. ავსტრიაში 1650 მოქალაქე გაემგზავრა, საიდანაც 105 მოქალაქე არ დაუშვეს საზღვრის მიღმა. დავით ზალკალიანის ინფორმაციით კი ეკონომიკური ატაშეების დასანიშნად კანდიდატებთან გასაუბრებები უახლოეს პერიოდში ჩატარდება. ამასობაში თბილისის საკრებულო მხარი დაუჭირა შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც ბექა ოდიშარია სახელმწიფო 3000 კვადრატული მეტრის ფართობის მიწას გადასცემს, სანაცვლოდ კი ის მუხიანში დაახლოებით 35000 კვადრატულ მეტრს მიიღებს. განათლების სამინისტროს ინფორმაციით პროფესიული სასწავლებლების კურსდამთავრებულთა 60% დასაქმებულია. პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსის განცხადებით, სასწავლებლებში სწავლა 2017 წელს 6503 ადამიანმა დაასრულა, საიდანაც 3900 დასაქმებული ან თვით დასაქმებულია. და ბოლოს და რა თქმა უნდა არანაირად შინაარსით და მნიშვნელობით უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებში ვლადიმერ ზელენსკიმ გაიმარჯვა. გამარჯვებაც არის და გამარჯვებაც წინასწარი შედეგებით მას მხარი ამრჩეველთა 70%-ზე მეტმა დაუჭირა. პოროშენკომ კი ეგზიტ პოლების შედეგებამდე აღიარა დამარცხება. Be careful. Ham daha çok hatta kuyarım. Kıyır kıyıtı kuyar. Კვლავ გადაკეტილი აქვს სამართალდამცველებს და აი ცეცხლი ასეთი იყო კვირა დღე 21 აპრილის ბზობა 2019 წელს და ეს ყველაფერი ხდებოდა პანკისის ხეობაში. 27 ადამიანის ხოვლის დაზიანებით, განადგურებული მძიმე ტექნიკა და საპატრულო პოლიციის ტექნიკა. ხმაური და დაპირისპირება მთელი დღის განმავლობაში რამდენიმე ეტაპად განსხვავებულ სურათს გვაჩვენებდა. ნაწილობრივ შეთანხმება შედგა დღის ბოლოს, ადგილობრივებთან შინაგან საქმეთა მინისტრის შეხვედრის შემდეგ გიორგი გახარიასთან ჯერ პანკისელების მიმართ საყდური მოვისმინეთ და შემდეგ იყო ისევ შინაგან საქმეთა მინისტრის დაპირება შორის პანკისელებთან დაკავშირებით. გადავდით ახლა, გადავდით ეს სისტემა და ჩვენ შევთანხმდით ეს რაღაცაზე, რომ ეს 90% მოსახლეობა რო დაუწევს, ხარ, მაშინ აშენდება მარტო 90%-ია 99%. დავიგე და მაშინ მაგრად ყოფილა. მაშინ კარგად ყოფილა. გუშინ გიორგი გახარია ჩოულ ფორმაში იყო. რჩევებით, დიდაქტიკით, წერტილებით, ბუდიშებით, მადლობებით, ღიმილის მოთხოვნითაც კი და საქმიანი ტონითაც, რომელთაც საღამოსკენ უკვე გვითხრა, რომ სპეცნაზი ხეობას დატოვებდა, საპატრულო პოლიცია კი ადგილზე დარჩებოდა. რატომ შევიდა სპეცნაზი ადგილზე? ამ კითხვაზე საპასუხოდ შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობდა, რომ ამის საჭიროება ადგილობრივების აგრესიამ დააყენა. რატომ დაიწყო დაპირისპირება? საერთოდ ეს კიდევ ერთი კითხვაა. არადა რამდენიმე საათით ადრე ყველა მხარე მიცოდა, რომ შეთანხმება მიღწეული იყო. ადრე თუ გვიან
ასეა თუ ისე გუშინ მოხდა ის რაც მოხდა და თან ისეთი მასშტაბით რომ მთავრობის ადმინისტრაციას საბოლოო ჯამში საგანგებო განცხადების გავრცელებაც მოუწია და მინისტრების ნაწილი ადგილზე ჩავიდა. საქართველოს ენერგოდამოკიდებულება და ენერგოუსაფრთხოება ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია, რაც უნდა განხორციელდეს გარემოზე ზემოქმედების ფაქტორების და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების მაქსიმალური გათვალისწინებით წერს მთავრობამ განცხადებაში და სწორედ ამ ინტერესების გათვალისწინებით დაიწყო შეფს ფერიმ ამავე განცხადების მიხედვით ახმეტის მუნიციპალიტეტში მცირე ხესის ხადორის სამის მშენებლობა, რომლის დადგმული სიმძლავრეც 5.4 მეგავატი იქნება. დაგეგმილია მეორე მცირე ხესის მშენებლობაც. ორივე ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია კი 160 მილიონი კილოვატ-საათი იქნება, ხოლო ჯამური ინვესტიცია 40 მილიონი დოლარი და უფრო მეტი, რაც ადგილობრივ ეკონომიკაში უმნიშვნელოვანესი კონტრიბუცია იქნება. საუბარია მცირე მწვანე ჰესის მშენებლობაზე, რომელიც არ ითვალისწინებს დაგუგბებას, სათავე ნაგებობის მშენებლობას, არ ეხება კერძო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებს და მინიმალური გავლენა ექნება ეკონომიკაზე. ეკოლოგიაზე უნდა აღინიშნოს, რომ ჰესის მშენებლობასთან ერთად კომპანიამ აიღო სოციალური პასუხისმგებლობა ხეობისა და ჰესის მიმდებარე დასახლებების სასარგებლოდ სოციალური პროექტები განახორციელოს. ეს წერია განცხადებაში, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციამ დღის ბოლოსკენ გაავრცელა. ამავე განცხადებაში აღნიშნულია ყველა ის პირობა, რომელიც კომპანია ფერიმ უნდა დააკმაყოფილოს სამუშაო პროცესის დროს და მთავრობა იმედს გამოთქვამს, რომ შეთანხმება შედგება. ფაქტია, სიმშვიდისათვის და შეთანხმებისათვის ამავე მთავრობის წევრებს მაინც მოუხდათ ბანკისელებთან შესახვედრად ჩასვლა პირადად. გიორგი გახარია, მაია ცქიტიშვილი, ლევან დავითაშვილი, კეთევან ციხელაშვილი, სოზარ სუბარი, ირაკლი სესიაშვილი, მართული გუნდის წევრები ხეობაში დღის მეორე ნახევარში ჩავიდნენ. რა მოხდა პანკისში და რატომ გადაიზარდა წინააღმდეგობა ხელჩართულ მძიმე დაპირისპირებაში, ეს ცალკეა. მედია ადგილზე არ ყოფილა მაშინ, როცა შინაგან საქმეთა მინისტრი როგორც ამბობს, ადგილობრივებმა სამართალდამცველებს წინააღმდეგ აგრესია გამოავლინეს, მაგრამ რა უნდოდა 30-მდე პოლიციელს ადგილზე, მაშინ როცა კერძო კომპანია უბრალოდ სამუშაოებს იწყებდა. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვა დარჩა და ამ კითხვებზე პასუხი აუცილებელია. არადა პანკისში ხადორის სამის ხესთან დაკავშირებით სამხრივი შეთანხმება ჯერ კიდევ სამუშაო კვირის მიწურულს იყო გაფორმებული. გადაწყვეტილება სოფელ დუიში გამართულ შეხვედრაზე მიიღეს, რომელიც 18 აპრილს გაიმართა. ჯერ ისევ ეკონომიკის მინისტრის მოადგილის სტატუსით იმყოფებოდა ნათია თურნავა მაშინ ადგილზე და მაშინ ითქვა, რომ სახელმწიფო იქნებოდა იმის გარანტორი, რომ ყველა ვალდებულება, რომელსაც ინვესტორი აიღებს ადგილობრივი მოსახლეობის წინაშე, იქნება ეს ინფრასტრუქტურა, დასაქმება თუ ადგილობრივი ფონდის შექმნა აუცილებლად შესრულდებოდა. შეხვედრამ ხუთშაბათს დუიში კონსტრუქციულად ჩაიარა. მთავრობის წარმომადგენლებმა უპასუხეს ხეობის მცხოვრებთა შეკითხვებსაც, რომლებიც არა მხოლოდ ჰესებს, არამედ ხეობის მაცხოვრებელთათვის სხვა მნიშვნელოვან საკითხებს ეხებოდა, მათ შორის პროფესიული გადამზადების და მიკრო და მცირე ბიზნესის სტიმულირების პროგრამებს, ამავე საგზაო და სხვა საყოფაცხოვრებო ინფრასტრუქტურის მშენებლობას და ასე შემდეგ. და რა მოხდა ამ ორ დღეში, დანამდვილებით რთული სათქმელია, თუმცა ფაქტია, კვირას მოხდა ის, რაც მოხდა და ისიც ფაქტია, რომ სამუშაო ხელისუფლებას ადგილობრივებთან ძალიან ბევრი აქვს და კიდევ ექნება. მოდით, რაც უნდა რთული იყოს, ახლა გავცდეთ კვირა დღეს და გუშინ განვითარებულ მოვლენებს. გამოხატვის უფლება რომ დაცული უნდა იყოს, ალბათ თანხმდებით, ადამიანის უფლებაც დაცული რომ უნდა იყოს ამაზეც. ინვესტორის ქონება და საერთოდ ინვესტიცია რომ აუცილებელია და ისიც დაცული უნდა იყოს, ესეც არ არის საკამათო ალბათ. სახელმწიფოში კი ლეგიტიმური მოძალადე რომ მხოლოდ მთავრობა შეიძლება იყოს და ისიც ადეკვატურობის ფარგლებში, ესეც 2x2-4-ია და ვიდრე პოლიტიკური კინკლობა იქნება, უბრალოდ უნდა დავფიქრდეთ რა მოხდება სულ რაღაცა 2 წელიწადში, თუ საქართველოში არ გვექნება დამატებით ენერგორესურსები. არა გვჭირდება. ეკონომიკის განვითარებასთან ერთად ენერგომოხმარება იზრდება და უკვე არსებული ტემპებით რომ გაიზარდოს ეკონომიკაც, რაც არ გვაკმაყოფილებს უბრალოდ. ენერგომოხმარებაც გაიზრდება და უბრალოდ ვერაფერი და არაფერი ეყოფა ელექტროენერგიის იმპორტს. აგერ სულ რაღაც წინა თვეს ელექტროენერგიის იმპორტის ზრდა იყო 23%-იანი. და რას ნიშნავს ეს? ნაბიჯ-ნაბიჯ და დეტალურად ამას აღარ დავახსნი. ჩვენ გვჭირდება და აუცილებლად გვჭირდება თან ჩვენი პატარა და კიდევ უფრო მეტად გვჭირდება დიდი და მასშტაბური პროექტებიც და აქვე რა თქმა უნდა თითოეულ პროექტს ჭირდება მეტი მუშაობა, მათ შორის მთავრობის მხრიდან, მეტი კომუნიკაცია და მეტი ახსნა განმარტება ამ საჭიროებებთან დაკავშირებით. ახლა კი ჩვენ საქმეს მივხვდეთ და ჯერ ისევ მშვიდობიანი პარასკევისა და შაბათის მონაგარს უნდა გადავხედოთ, როდესაც გიორგი ქობულიას გაშვების თემა ჯერ ისევ ხმაურიან და ემოციურ ფონს ქმნიდა ქვეყანაში. საინტერესო იქნებოდა მათ შორის ალბათ უკვე ყოფილი მინისტრის ახსნა განმარტება იმ რიცხვებისა, რომელიც ახლა უნდა წარმოგიდგინოთ, მაგრამ ამის დროც მოვა და ვინც ის იქნებ გიორგი ქობულიამ მოგვიანებით მედიასთან გულახდილად საუბარიც გადაწყვეტოს. მონაცემები კი საქსტატმა გაგვიახლა და მათივე ინფორმაციით 2019 წლის იანვარ-მარტში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ
2 მილიარდ 807 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე არის 1/10%-ით ნაკლები. სტატის მონაცემების თანახმად ამ პერიოდში ექსპორტმა 826 მილიონი დოლარი შეადგინა, ანუ 12.8%-ით მეტი, ხოლო იმპორტმა შეადგინა 1.991 მილიონი დოლარი, ანუ 4.7%-ით ნაკლები. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-მარტში ჯამში 1.155 მილიონი დოლარი დააფიქსირა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.2%-ია და ამავე პერიოდში ექსპორტი რეექსპორტის გარეშე წინა წელთან შედარებით 4.5%-ით გაიზარდა. 553 მილიონი დოლარი შეადგინა შესაბამისად ამ 4.5%-მა. ამ რიცხვებს მიღმა რა ტენდენციები გვაქვს, ესეც უნდა აღვნიშნოთ. საქართველოს საგარეო ვაჭრობა ევროკავშირში შემცირებულია და ესეთ ქვეყნებში კი გაზრდილი. იანვარ-მარტში საქართველოსთან ევროკავშირის ქვეყნებში ჯამში 196 მილიონი დოლარის ექსპორტია განხორციელებული, ეს კი 6.4%-ით ნაკლებია, თუ კი წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს შევადარებთ და ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 23.7% გახლავთ. იმპორტის მოცულობამ 502 მილიონი დოლარი შეადგინა, ანუ 17.8%-ით ნაკლები და მთლიანი იმპორტის წილში 25.3%-ით დაიკავა. სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 698 მილიონი დოლარი შეადგინა და წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს ეს რიცხვები 14.9%-ით ჩამორჩება. 2019 წლის პირველ 3 თვეში საქართველოსთან დსთ-ს ქვეყნებში ექსპორტირებული არის ჯამში 416 მილიონი დოლარის საქონელი და ეს არის 37.4%-ით მეტი, ვიდრე წინა წლის პირველ 3 თვეში განხორციელდა. ქვეყნის მთლიანი ექსპორტის ნახევარზე მეტ შეადგენდა პრინციპში ეს რიცხვები, იმპორტის მოცულობა კი ამავე პერიოდში 576 მილიონი დოლარს გაუტოლდა და იყო 13.5%-ით ნაკლები, რაც მთლიანი იმპორტის 29%-ს 1/10-ით აჭარბებს. სავაჭრო ბრუნვამ დსთ-ს ქვეყნებში ასევე ჯამში 992 მილიონ 200.000 დოლარი შეადგინა და წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე ეს არის 2.4%-ით მეტი, რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს. პირველ 3 თვეში მიმდინარე წლისა მთლიანი წლიური უარყოფითი სავაჭრო ბალანსი იყო 13.8%. ყურადღება მისაქცევია, რა თქმა უნდა, ისიც რომ ტოპ 10 საექსპორტო ჯგუფში 3-ში კლება იყო პირველი 3 თვის მონაცემში. საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრანტებმა დაიკავეს 125 მილიონ 600.000 დოლარით, ეს კი მთლიანი ექსპორტის 16.4% იყო. მეორე ადგილს ამავე სტატისტიკაში მსუბუქი ავტომობილები იკავებენ. მისი წილი იყო 99 მილიონ 100.000 დოლარი, ამ ჯგუფში სხვათა შორის 53%-იანი ზრდა. მესამე ადგილზე არის სფეროშენადნობები 95 მილიონ 600.000 დოლარით, 5.4%-ით არის ამავე დროს შემცირებული სპირტიანი სასმელების ექსპორტი და ჯამში თანხობრივად შეადგინა 16.5 მილიონი. 2%-ით შემცირდა სიგარების და სიგარეტების ექსპორტიდან შემოსავალი და თანხაში გამოხატული ის იყო 20 მილიონ 300.000 დოლარი. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსის მიხედვით კი მარტში წინა თვესთან შედარებით, ანუ თებერვალთან შედარებით ზრდა იყო მხოლოდ 1.1%. სამაგერად 2018 წლის მარტს თუ შევადარებთ, ზრდა არის 5.4%-ით დაფიქსირებული. 2019 წლის მარტში წინა თვესთან შედარებით ფასები ჯამში 1.1%-ით შემცირდა გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე, რაც მთლიანი ინდექსის კლებაზე 86%-ული პუნქტით აისახა, ფასები 1.2%-ით გაიზარდა კვების პროდუქტების და სასმელების წარმოებაზე და 7.9%-ით გაძვირდა ტექსტილისა და საფეიქრო ნაწარმის წარმოება. ბოლო 1 წლის განმავლობაში კი დაამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის წარმოება 6.1%-ით არის გაძვირებული. ფასების ზრდა დაფიქსირდა კვების პროდუქციაზე, სასმელების და თამბაქოს ნაწარმზე 6.9%-ით და ასევე ძირითადი ლითონებისა და ლითონის მზანაწარმზე 5.9%. ელექტროენერგიის, წყლის და აირის წარმოება და განაწილება კი 1.4%-ით არის გაძვირებული.
ორშაბათი კი მძიმე დღეა, მაგრამ ცოტა კიდევ რიცხვები უნდა მივამატოთ და იმედია ძალიანაც არ დავამძიმებთ ამ ყველაფრით. მარტში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 75 მილიონ 104,000 ლარი შეადგინა, რაც 572,000 ლარით ნაკლებია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, მარტში 2018 წელს წმინდა მოგება ზარალი იყო 75 მილიონ 676,000 ლარი და ამასთან ამ წლის მარტში ბანკების შემოსავალმა 360 მილიონ 245 მილიონი ლარი შეადგინა, ხარჯები კი 269 მილიონ 886 ლარი იყო. გარდა ამისა, 2019 წელს წინა თვეში კომერციული ბანკების მიერ ჯარიმებიდან, საურავებიდან მიღებულმა შემოსავალმა 9 მილიონს გადააჭარბა. საკონსერვო ოპერაციებიდან, ანუ ვალუტის ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებიდან მიღებული წმინდა მოგება იყო 36 მილიონ 389,000 ლარი და წინა თვეში ბანკებმა საკომისიოებიდან და გაწეული მომსახურებიდან ჯამში 32,5 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს დაახლოებით. ეროვნული ბანკის მონაცემებითვე მარტში ბანკებმა 11 მილიონი ლარის მოგების გადასახადი გადაიხადეს. ფოტოშორის გასულ წელს კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 917 მილიონ 721,344 ლარი შეადგინა. ახლა ბანკებს ცოტათი გავცდებით, მაგრამ თემატურად არც ისე შორს ვაპირებთ წასვლას და ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საფონდო ბირჟების მიმოხილვით. ლევან, დილა მშვიდობის, მოგესალმებით. როგორც ვიცი, რამდენიმე მსხვილი გარიგება იყო გასულ კვირას ბირჟაზე. იყო თუ არა ეს კვლავ ემკვადრატი, როგორც წინა მიმოხილვების დროს შენაღნიშნავდი ხოლმე, თუ გვაქვს რამე განსხვავებული და განახლებული? დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. რამდენიმე კვირაა მცირე დილემის წინაშე ვართ. თან გვიხარია, რომ ყოველ კვირას საშუალოდ 1 მილიონი დოლარის გარიგება იდება საქართველოს საფონდო ბირჟაზე და თან გსურს, რომ ეს პროცესი სხვა კომპანიებთანაც გაგრძელდეს. ამჯერად ემკვადრატის და შეფასე საქართველოს სალიზინგო კომპანიის ჯამში 1,5 მილიონი დოლარის ობლიგაციები გასხვისდა, თუმცა ძირითადი დატვირთვა სწორედ ემკვადრატზე მოდიოდა. მოკლედ ძალიან კარგი ტემპი აქვს აკრეფილი ამ კომპანიას და უსურვოთ მისი შენარჩუნება. ამასობაში კი სააქციო საზოგადოება მისო კრისტალმა ახალი ფასიანი ქაღალდების ემისიის თაობაზე განაცხადა. კომპანიამ 2 წლიანი 15 მილიონი ლარის ობლიგაციები გამოუშვა B კატეგორიის ლისტინგში, რომლის გამოშვების აგენტიც კალთენ ტაგარტი იყო. ბირჟის ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით ობლიგაციების მცურავი საპროცენტო განაკვეთი განისაზღვრება საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის, ანუ რეფინანსირების განაკვეთს დამატებული 400 საბაზისო პუნქტით. პროცენტის კვარტალში ერთხელ გადახდით, წარმატებები უსურვოთ მისო კრისტალს და გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც მთლად ასეთი წარმატებული კვირა არ გამოდგა ქართული კომპანიებისთვის, რადგან აქციის ფასში და საბაზო კაპიტალიზაციაში 4-ვე მათგანს კლება ჰქონდა, თუმცა მათი საკმაოდ დიდი რაოდენობის ფასიანი ქაღალდები გასხვისდა. კალთენ ტაგარტის მონაცემებით საქართველოს ბანკის 320,000-მდე აქცია გაიყიდა 5 მილიონ 359,000 ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის 216,000 აქციაზე მეტი გაიყიდა, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის კი 30,109 აქცია გასხვისდა. რაც შეეხება TBC ბანკს, მისი 151,641 აქცია გაიყიდა 2,1 მილიონ ფუნტად. როგორც წეგან ვახსენე, მათი ერთი აქციის ფასი და საბაზრო კაპიტალიზაცია შემცირებულია. საქართველოს ბანკი 819 მილიონი ღირს ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ჯორჯია კაპიტალი 386 მილიონ ფუნტადაა შეფასებული. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 269 მილიონად, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 826 მილიონადაა შეფასებული. ერთი აქციის ღირებულებას კი გრაფიკზეც ხედავთ. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ზუსტად 3 თვეა ინდექსი JSX-ი ერთ ადგილზეა გაყენული და 139 პუნქტს შეადგენს. აქვე გეტყვით, რომ ჩვენ რამდენიმე დღის წინ ვესაუბრეთ ბირჟის გენერალურ დირექტორს გიორგი ფარესიშვილს, რომელმაც განაცხადა, რომ ახალი ემისიები იგეგმება ბირჟაზე, ასე რომ ვნახოთ, იმედია ეს პროცესი ხელშეუწყობს კაპიტალის მოზიდვას და ინდექსის გაზრდას. საბაზრო კაპიტალიზაცია კი 31 მარტის მონაცემებით, როგორც გრაფიკზე ხედავთ, 1,941 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, ჩვენ აუცილებლად კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით და რა თქმა უნდა ტრადიციულად ორშაბათობით კიდევ ერთხელ გადავხედავთ რა ხდება ნავთობის ბაზარზე. თუმცა ვიდრე ამ ნაწილზე გადავინაცვლებთ და ვიდრე ბიზნეს სიახლეებს შემოგთავაზებთ, მსოფლიოს უმსხვილესი ბანკების ხუთეული უნდა გაგაცნოთ, სადაც 4 ისევ ჩინური ბანკია. ნიუ-იორკს თავისუფლად შეიძლება რომ
მსოფლიოს ფინანსური დედაქალაქი უწოდოთ, მაგრამ ჩინეთი აღმოჩნდა ის ადგილი, სადაც პლანეტის უმსხვილესი ბანკები თავს იყრიან. სარეიტინგო კომპანიის S&P Global Market Intelligence-ის უახლესი წლიური ანგარიშის თანახმად, მსოფლიო ბანკების რეიტინგის სათავეში მყოფი პირველი 4 მოწინავე ბანკი ჩინეთში გვხვდება. მიუხედავად სავაჭრო და სავალუტო სექტორში არსებული დაძაბულობისა, ჩინეთს დიდ 4-ში შესული ბანკების ჯამური აქტივები 2018 წელს 1%-ით გაიზარდა და 13 ტრილიონ 800 მილიარდი დოლარი შეადგინა, ამბობენ S&P-ში და მათ მიერ შედგენილ რეიტინგში პირველ ადგილს ჩინეთის ინდუსტრიულ კომერციული ბანკი იკავებს, რომელიც კვლავაც მსოფლიოს უმსხვილესი ბანკის ტიტულს ინარჩუნებს. ეს ბანკი წარმოადგენს ერთადერთ საკრედიტო დაწესებულებას, რომელმაც 4 ტრილიონ დოლარზე მეტი დააგროვა აქტივების სახით, რაც დაახლოებით უტოლდება Citigroup-ისა და Wells Fargo-s ერთად აღებულ აქტივების ღირებულებას. მომდევნო 3 უმსხვილესი ბანკიდან, რომლებიც ასევე ჩინეთშია, თითოეული 3 ტრილიონი დოლარის ღირებულების აქტივობის მფლობელია და ეს ბანკები არის ჩინეთის სამშენებლო ბანკი, ჩინეთის სოფლის მეურნეობის ბანკი და ჩინეთის ბანკი. ამერიკული ბანკების კაპიტალმა კი მხოლოდ ფინანსური კრიზისის შემდეგ დაიწყო ზრდა, თუმცა მათ ჯერ კიდევ გრძელი გზა აქვთ გასავლელი ჩინეთის ბანკებს რომ დაეწიონ. მაგალითად, S&P-ის მსოფლიო უმსხვილესი ბანკების რეიტინგის ტოპ 5-ში შეერთებულ შტატებში მდებარე მხოლოდ 2 ბანკი, JP Morgan Chase და ამერიკის ბანკი Bank of America მოხვდა. JP Morgan-მა, რომელიც აქტივების სახით 2 ტრილიონ 600 მილიარდ დოლარს ფლობს, საკუთარი თავი ამერიკული ბანკების მეფედ გამოაცხადა პარასკევს, მას შემდეგ, რაც გამოქვეყნდა მისი რეკორდულად მაღალი მოგება და შემოსავალი. მეორე მხრივ, Wells Fargo ჯერ კიდევ ცდილობს, რომ გაუმკლავდეს მის გარშემო ატეხილი სკანდალის შედეგებს, რომელიც 2 წელიწად ნახევარია გრძელდება. Citigroup-მა გაუსწრო Wells Fargo-s და შეერთებულ შტატებში ის მესამე ბანკი გახდა, იმ აქტივების ოდენობის მიხედვით, რომელსაც ის ფლობს. ჩინეთის ქალაქ ლიუჩჟუში მდებარე შენობას მალე ჩინეთის სამშენებლო ბანკების ფილიალი დაიკავებს, რომელიც მსოფლიოში უკვე რიგით მეორე უმსხვილეს ბანკს წარმოადგენს. ჩინეთის სამშენებლო ბანკი 3 ტრილიონ 400 მილიარდ დოლარს ფლობს აქტივების სახით, ეს კი დაახლოებით 1 ტრილიონი დოლარით მეტია, ვიდრე ამერიკის უმსხვილესი ბანკის JP Morgan Chase-ის აქტივების ღირებულება. ასეთი ამბები არის მსოფლიოში, ახლა უკვე საქართველოს უნდა გადავხედოთ, სადაც საპენსიო დანაზოგების მოცულობა 170 მილიონი ლარია, დარიცხული სარგებელი კი ამ შემთხვევაში 700.000 ლარს აღემატება. საქართველოში სასტუმროები და რესტორნები ვარსკვლავებით შეფასდება სიახლეების ველოდებით ტურიზმის სფეროში. ელინიარი კი თბილისის მიმართულებით სეზონურ ფრენებს განაახლებს ტავჯოქჯა მოლაპარაკებებს კიდევ 2 დაბალ ბიუჯეტურ ავიაკომპანიასთან აწარმოებს. საპენსიო რეფორმის დაწყებიდან 100 დღის განმავლობაში დაგროვებითი საპენსიო სქემის მონაწილეთა რაოდენობა 49,000 აღემატება. 660,000-ზე მეტი პირადი ანგარიში არის გახსნილი, საპენსიო დანაზოგების მოცულობა კი სააგენტოს ინფორმაციით 170 მილიონი ლარია. ამ თანხაზე დარიცხული სარგებელი ამ დროისათვის 700.000 ლარს აღემატება. ავლაბრის სასახლე სამუზეუმო სივრცესაც შეითავზებს, ერთგვარი ტურისტული ობიექტი უნდა გახდეს. პრეზიდენტის ყოფილი რეზიდენცია, პრემიერს სხვათაშორის ჟურნალისტებმა ათონელის და ავლაბრის სასახლეების ორმაგი ხარჯის დაზოგვასთან დაკავშირებით დაუსვეს გასული კვირის ბოლოს კითხვა, სადაც ბახტაძემ თქვა, რომ ნაგებობებს განსხვავებული დატვირთვა აქვს და ექნებათ საზოგადოებრივი მრავალფუნქციური სასახლე სტუმრების მასპინძლებისათვის იქნება გამოყენებული, მას მუზეუმის ფუნქციაც დაეკისრება და ის გადამხდელების ფულით აშენდა და შესაბამისად საზოგადოებრივ დატვირთვას შეიძენს, ამბობს მამუკა ბახტაძე. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის მარტში შემოსავლებმა საერთაშორისო მოგზაურობიდან 245 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 12 მილიონი დოლარით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ზრდა იყო დაახლოებით 5.3%. პირველი კვარტლის მონაცემებით საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავალმა 578 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს 28 მილიონი დოლარით მეტია, ვიდრე გასული წლის პირველი კვარტლის მაჩვენებელი იყო. 2019 წლის პირველ კვარტალშივე საქართველოში არერეზიდენტი ბანკების ემიტირებული საგადასახადო ბარათებით 429 მილიონ 20.000 ლარის ოპერაცია განხორციელებული, ეს კი თითქმის 28 მილიონი ლარით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წლის პირველ სამთვეში უცხოელებმა საქართველოში მაშინ 410 მილიონ 950.000 ლარი დახარჯეს. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით მარტში არერეზიდენტი ბანკების მიერ ემიტირებული საგადასახადო ბარათებით
ბარათებით ქვეყანაში 654,703 ოპერაცია განხორციელდა, მთლიანად იყო 125,800,000 ლარის მოცულობის. მარტში ბანკების ბარათებით ბანკომატებიდან 74,900,000 ლარის განახდება მოხდა, პოსტერმინალებით კი 50,800,000 ლარის. ეს შეეხება მთლიან მონაცემებს 2018 წლის იანვარ-დეკემბერში ქვეყანაში არარეზიდენტი საბანკო ბარათებით 2,126,000,000 ლარის ოპერაცია იყო განხორციელებული. საქართველოში როგორც დედაქალაქის, ისე რეგიონების მასშტაბით სასტუმროები და რესტორნები Hotel Stars Union-ის ვარსკვლავობით შეფასდება, როგორც BMG-თან სასტუმროების, რესტორნების და კაფეების ფედერაციის დამფუძნებელმა თქვა, სპეციალური წარმომადგენლობა ამ წლის მაისში ევროპაში ასამბლეაში გაემგზავრება და ზაფხულიდან უკვე საკითხზე სერიოზული მუშაობა დაიწყება იმისთვის, რომ ქართული სასტუმროები Hotel Stars Union-ის ვარსკვლავობით შეფასდეს. რა პერიოდში დაიწყება შეფასების პროცესი, ამას შეხვედრიდან გამომდინარე დაადგენენ სისტემას კი ახლა იწყებენ დამუშავებას კონკრეტულ საკითხებზე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან განიხილება ეს თემა ქართველებს ამ დრომდე სერიოზ ეცდომა არ ჰქონდათ, რადგან ამ ქვეყნების სიაში, სადაც სისტემა უკვე დანერგილია, შესაბამისად ჩვენი ქვეყანა არ შედიოდა, განმარტავს ქეთევან მელაძე, სასტუმროების, რესტორნების და კაფეების ფედერაციის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ სასტუმროს ვარსკვლავებით შეფასების სისტემა ევროპის 29 ქვეყანაში დანერგილია, საქართველო კი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ერთადერთი იქნება, რომელიც ამ სიაში შევა. ელინიარი თბილისის მიმართულებით სეზონურ ფრენებს განაახლებს ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებების წარმატებით დასრულებაზე საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ გავრცელა ინფორმაცია. მაისიდან განახლდება სეზონური რეისების შესრულება თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან სალონიკისა და კუნძული კრეტას მიმართულებითაც. ბილეთის ფასი კი ერთი მიმართულებით 465 ლარიდან დაიწყება. თბილისიდან ათენის მიმართულებით ფრენებს ბერძნული ავიაკომპანია Aegean Airlines-ი ასრულებს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან კი პირდაპირ რეგულარული რეისები საბერძნეთის მიმართულებით ათენისა და სალონიკის მიმართულებით სრულდება. სიახლეა ისიც, რომ აგვისტოდან საბერძნეთის დედაქალაქის მიმართულებით ფრენის სიხშირე გაიზარდება და ათენში მოხვედრა ქუთაისიდან უკვე კვირაში 3-ჯერ გახდება შესაძლებელი. ამასობაში თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მმართველი ტავ-ჯორჯია მოლაპარაკებებს ორ დაბალბიუჯეტურ ავიაკომპანიასთან აწარმოებს. ინდური ავიაკომპანია ინდიგოსთან, რომელიც ფრენებს დელის მიმართულებით განახორციელებს და თურქულ ონურიართან, რომელიც ანტალიის მიმართულებით იფრენს. მოლაპარაკებების წარმატებით დასრულების შემთხვევაში კი საერთაშორისო აეროპორტიდან საერთო ჯამში 10 დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია იფრენს. ჩვენს აეროპორტში ეტაპზე 8 low-cost ავიაკომპანია ოპერირებს. 8 ავიაკომპანია, ესენი არის Air Arabia, Fly Dubai, Pegasus-ი, Buta Airways-ი, Flynasi, Air Cairo, Pobeda და SkyUp-ი. აქვე დავამატებ ამ 8 დაბალტარიფიანი, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის გარდა ჩვენ ვაწარმოებთ ასევე ორ ავიაკომპანიასთან, კიდევ ორ ავიაკომპანიასთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებას. Indigo იცით თქვენ, ინდური დაბალტარიფიანი კომპანიაა და აბსოლუტურად ახალი მიმართულებაა და ძალიან საინტერესო მიმართულებაა. ასევე თურქული დაბალბიუჯეტიანი Onur Air-ი აპირებს ანტალიის მიმართულებით რეისების დაწყებას. ასევე გვაქვს კიდევ სხვადასხვა მოლაპარაკებები. ჩვენ ვართ ღია ყველა ავიაკომპანიასთან და ჩვენ ვართ მზად მოვემსახუროთ ყველა იმ ავიაკომპანიას, რომელიც ჩვენს პირობებზე, ჩვენი პირობები, რომლისთვისაც მისაღები იქნება. ეს იქნება Wizz Air-ი, ეს იქნება Ryanair-ი, თუ ეს იქნება კიდევ სხვა რომელიმე low-cost-ერი. Wizz Air-ს მე ვფიქრობ, რომ Wizz Air-მა თავისი ნიშა, თავისი კუთხე საქართველოში უკვე ქუთაისის აეროპორტში იპოვა. მან შექმნა თავისი ახალი მგზავრი და არც ერთ ჩვენს ოპერირებაში მყოფ აეროპორტს ამას გავლენა არ მოუხდენია და ხედავთ თქვენ მგზავრთა რაოდენობის ზრდას რეალურად. თუ Onur Air-ი და Indigo-ს თუ დაიწყებს უკვე ოპერირებას, ეს იქნება 10 ჯამში. ვფიქრობ, რომ ამ ავიაკომპანია, ამ აეროპორტისთვის, თბილისის აეროპორტზე მაქვს საუბარი, აბსოლუტურად საკმარისია.
ახლა მყარი და მიწაზე მყარად უნდა დავეშვათ, რა ტენდენციები ნავთობის მსოფლიო ბირჟებზე და უნდა ველოდოთ თუ არა ბენზინის გაძვირება საქართველოში. ამასთან დაკავშირებით მიმოხილვას ლევან თაღიაშვილი შემოგთავაზებს. ლევან, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. სამწუხაროდ თქვენთვის პოზიტიური სიახლეები ნაკლებად გვაქვს, რადგან 28 მარტის შემდეგ ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე ფასი თითქმის $5-ითაა მომატებული, რაც წლის მაქსიმუმს უდრის. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ნავთობის ფასი ნიუ-იორკში 60 ცენტითაა მომატებული. რაც შეეხება ლონდონს, აქაც ფასის ზრდის ათვლის წერტილი 28 მარტია, რის შემდეგაც ნავთობის ღირებულება ნიუ-იორკის მსგავსად $5-ითაა მომატებული. ბოლო ერთ კვირაში ღირებულების სხვაობა თითქმის 80 ცენტია. როგორც CNBC წერს, ბოლოდროინდელი ფასის მატების მთავარი მიზეზი საუდის არაბეთის მხრიდან ექსპორტის შემცირება და ამერიკის შეერთებული შტატების შემცირებული მარაგებია. გამოცემის მიხედვით ამერიკის მარაგები ბოლო 4 კვირის განმავლობაში პირველად შემცირდა, საუდის არაბეთის მხრიდან ნავთობის ექსპორტი კი 277,000 ბარელით შემცირდა. გარდა ამისა, ამერიკის სანქციებმა ვენესუელასა და ირანზე ასევე შემცირა ნავთობის მიწოდება და ჯამურად ამ ყველაფერმა ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ფასის გაზრდა გამოიწვია. საინტერესო ამ დროს რა ხდება საქართველოში? ჩვენ წინა მომხილობის დროს ვამბობდით, რომ საერთაშორისო ტენდენციების მიხედვით მოლოდინი უნდა ქონოდა ბენზინის გაძვირების და ასეც მოხდა. ერთი კვირის განმავლობაში ორმა ნავთობკომპანიამ ვისოლმა და ლუკოილმა შესაბამისად 5 და 4 თეთრით გაძვირა როგორც პრემიუმის, ასევე რეგულარის ტიპის საწვავი. სამწუხაროა, რომ ჩვენი მომხილვის არსებობის ისტორიაში პირველად გვიწევს ფასის მატების შესახებ საუბარი, მაგრამ თუ გადავხედოთ მსოფლიო ტენდენციებს, მზად უნდა ვიყოთ, რომ თუ ყველაფერი ასე გაგრძელდა, რამდენიმე თეთრით კიდევ მოიმატებს ღირებულება და ეს არა მარტო ვისოლის და ლუკოილის, არამედ ხუთივე ნავთობკომპანიის შემთხვევაში შესაძლოა მოხდეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მადლობა ლევანს და ახლა დროა უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას გავაცნოთ, როგორი ამინდი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით და მათივე ინფორმაციით ამინდი განპირობებულია შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იწვიმებს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად წვიმა და 13 გრადუსია მოსალოდნელი, ბათუმში იწვიმებს და 12 გრადუსი იქნება, ქობულეთში წვიმიანი დღეა, ნავარაუდები და 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქუთაისში, ზუგდიდში, ანაკლიაში და ოზურგეთში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე. რაც შეეხება მაჩვენებლებს, რომელიც დღის განმავლობაში დაფიქსირდება ტემპერატურის, ქუთაისში 16 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 15, ანაკლიაში 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი და 15 გრადუსია ნავარაუდები ოზურგეთშიც. იწვიმებს ონში, სადაც მაქსიმუმ 13 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევ როგორც ცხინვალში. გორში 14 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს მარნეულში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რუსთავში იქნება 14 გრადუსი წვიმის ფონზე, ახალციხეში კი 13 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც იწვიმებს. უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე ბორჯომში და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანში 7 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ახალქალაქში და ორივე შემთხვევაში უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში დღეს 22 აპრილს თოვლ-ჭყაპია ნავარაუდები და მხოლოდ 3 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. იწვიმებს თელავშიც და 15 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში თბილისში იქნება 13 გრადუსი. აი ასეთი ამინდი არის დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით. მიმდინარე კვირად საკმაოდ გრილი დღეები გველოდება, თუმცა როგორც ამბობენ, კვირის ბოლოს შედარებით მზიანი და თბილი ამინდები, გაზაფხულის ჩვეული ტემპერატურაც უკვე ძალას მოიგროვს. ნახოთ, საინტერესო კვირა იქნება წინ, თუმცა იქამდე საინტერესო საქმიანი დილა გვაქვს ჯერ სტუმრებთან და ჩვენს ჟურნალისტებთან ერთად თქვენთვის შემოსათავაზებელი. დაელოდეთ რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით სულ რამდენიმე წუთში.
ამის შემდეგ საქმიანი დილით დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვიდრე სტუმარს და თემას წარმოადგენთ, თავშივე გავაკეთებ განმარტებას, რომ საინფორმაციო ბლოკი, რომელიც წინ გელოდებათ, არც ერთ შემთხვევაში არ არის ემიგრანტობისაკენ წახალისება. ჩვენ მოგიყვებით და გაჩვენებთ სწორ გზას მათ, ვინც კანადაში საქართველოსთან ლეგალურ საშუალებას დასაქმების, სწავლის და ცხოვრებისათვის ეწევს. შესაძლებელია თუ არა ეს? კი, კანადა მომდევნო 3 წლის განმავლობაში 1 მილიონზე მეტი ემიგრანტის მიღებას გეგმავს. კერძოდ 2019 წლიდან 2021 წლამდე 1,80,000 ემიგრანტის დაშვება განიხილება და ეს თავად კანადის მხრიდან მოცემული შესაძლებლობაა. ქვეყანა ყოველწლიურად გამოყოფს კვოტებს სასწავლო, საცხოვრებელი თუ ბიზნეს აქტივობით დაინტერესებული ადამიანებისათვის. საქმიანი დილის ეთერში კი გაგაცნობთ იურიდიულ კომპანიას და შესაძლებლობას, რომელიც ამ შესაძლებლობის ლეგალურად გამოყენებისათვის დახმარებას გაგიწევთ. სტუდიაში მას ვიძლებთ ინა კოგანს, კანადის ადვოკატთა და ნოტარიუსთა პალატის წევრს, საიმიგრაციო იურიდიული კომპანიის დამფუძნებელს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მით უმეტეს, რომ საქართველოში ეს თუ რაღაც როგორც გავიგე, 2 დღე ჩამოხვედით და უკვე მოახერხეთ, რომ სტუდიაში მობრძანებულიყავით. მოდით ამ შესაძლებლობაზე გითხარით, რომელიც კანადის მხრიდან გაჩნდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნისთვის და მათ შორის საქართველოსთვის. რა შესაძლებლობა ეს ადამიანებისათვის და რა დახმარება შეგვიძლია გაუწიოთ იმ ადამიანებს, ვინც ამ შესაძლებლობის გამოყენებით არის დაინტერესებული. Приветствую, Грузия. Спасибо, что меня пригласили на этот телеканал. Я просто хотела рассказать, что наконец-то столько лет ожидания увенчались успехом, и начиная с буквально сегодняшнего дня в Грузии, в городе Тбилиси, есть представительство, официальное, легальное представительство международной компании юридической Инны Коган. Это пополнила сеть филиалов, которые уже существуют до сегодняшнего дня. Это 8-й филиал. Наконец-то Грузия включена в сообщество всех стран, которые кооперируют с Канадой. Канада приглашает молодых специалистов на временную работу с целью улучшить создать какие-то преимущества с желанием потом вернуться обратно в родную страну и строить და რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს დაინტერესებული ადამიანი, იმიტომ რომ აქაც გარკვეული შერჩევის ეტაპებია გასავლელი. Совершенно верно, есть упор. Самое главное требование – это знание английского языка. Скорее всего, можно будет подобрать какие-то варианты, какую-то программу. Программное количество. На самом деле, номинально их будет. Заключается в том, чтобы подобрать самый оптимальный предпочтениями. Лучше всего в данном случае наше представительство. Заполняете анкету, и для каждого я подбираю вот эти варианты, наиболее благоприятные. Студенческие программы всех практически, в основном, наверное, для более молодого поколения. Для моих ровесников. Что касается рабочих программ, то тоже я бы сказала от 25 до 45. არის თუ არა რაიმე ფორმით ამ სამუშაო ნაწილში უპირატესობა რომელიმე პროფესიების მიმართ და რამდენი ადამიანის თქვათ შერჩევას გეგმავს კანადა საქართველოსთან 1 წლის განმავლობაში. ეს პროგრამა გაგრძელდება მომავალშიც, მაგრამ აი პირველი წლის შემთხვევაში დაახლოებით რამდენი ადამიანი შეიძლება შეირჩეს? Я, наверное, не существует, наверное, квот конкретно. Человек будет иметь возможность переехать в Канаду. То, что касается студентов, это в любом случае это практически неограниченное количество, потому что это зависит от, опять-таки, знания английского языка, университетов или вузов, колледжей, которые готовы принять этих студентов в Канаде.
მზად არიან მიიღონ სტუდენტები. То, что касается рабочих программ, тоже зависит от квалификации. Если квалификация, он более опытный, с более высоким знанием английского языка, чем საქართველოს მოქალაქე რომ იგი არის უფრო გამოცდილი უკეთესად იცის ინგლისური ენა მას მიენიჭება უპირატესობა თუმცა დისკრიმინაცია არ გახლავთ რა დოკუმენტები უნდა იყოს მოწესრიგებული და რა შეიძლება გახდეს დამაფერხებელი და შემაფერხებელი ფაქტორი იმისათვის რომ მსგავსი შესაძლებლობა გამოიყენონ ადამიანებმა В первую очередь то, что касается документов. Эти документы должны быть правдивые. Это требование номер один. Ძალიან მნიშვნელოვანია რომ ინფორმაცია იყოს შესაბამისი სწორი მართალი проверяет посольство правдивость, качество каждой бумажки очень тщательно, поэтому самое главное то, когда люди пытаются преувеличить свои квалификации, как-то что-то видоизменить в их биографии. Газвигиадос თავის კვალიფიკაცია და რაღაცა შესვალოს ბიოგრაფიაში. Если есть трудовая книжка, контракты, практически собеседование больше нету. Если процесс подразумевает поддержку работодателя, единственное интервью будет самим работодателем. Благодаря технологиям, все в Канаде уже понимают, что существует разница во времени между Канадой и Грузией, устраиваются, что все и в первую очередь проверяют на сегодняшний день самое главное это хорошо знать английский. პარტნიორები საქართველოს და ოფისი რომელიც გაიხსნა ერთ-ერთი თავარი შესაძლებლობაა პრინციპში ამ გზის გავლის ეს არის ლეგალური გზა იმისათვის რომ ადამიანებმა მოახერხონ მათ შორის ამ ყველა დოკუმენტის წარდგენა და შესაბამისად თქვენ იქნებით უშუალოდ მისი შემოწმებელი და ამ არჩევანის გამკეთებელი რა რისკები არსებობს და შეუძლია თუ არა ოფისი რომელიც სულ ახლახანს გაიხსნა საქართველოში იყოს რაიმე ფორმით გარანტორი იმის რომ თუ კი საბუთებს არადგენ თუ კი ინტერესი არსებობს შენ მიიღებ შესაძლებლობას გამოიყენო შანსი რომელიც კანადის ხელისუფლების მხრიდან არის გაცემული Смотрите, офис, который открылся в Грузии, он действительно новый. Офис в Грузии – это часть системы, Я работаю в сфере иммиграции приблизительно 19 лет, скоро я бы не удержалась в этом бизнесе, если бы мы не предоставляли качественные услуги. В мире социальных сетей, информация, которая проходит моментально, люди, которые не довольны услугами фирмы Инны Коган, сразу бы раструбили Существует 8 филиалов У меня есть филиал даже в Иране. Сегодня есть, наконец-то, и в мною Грузии. სამსაბუთებმა შემდეგ რაც თქვენ შეამოწმებთ ეს არის კანადის ხელისუფლებასთან შესათანხმებელი იქაურ რაღაც შესაბამის თქვათ ოფიციალურ უწყებებთან და რა პროცესი და პერიოდი ჭირდება მსურველს იმისათვის რომ გაიგოს საბოლოო პასუხი რამდენად აქვს შესაძლებლობა რომ შანსი გამოიყენოს Это очень зависит от выбранной программы. მნიშვნელოვანი დამოკიდებულია იმ პროგრამაზე, რომელსაც შეარჩევდა პროგრამები უზარმაზარი რაოდენობით არსებობს. იმასთან დაკავშირებით თუ იურიდიულად კანონიერად როგორ შეიძლება დოკუმენტების გაფორმება, როგორც წესი ყველაფერი იწყება ინგლისური ენის ტესტის ჩაბარებით, ამას ხშირად ვიმეორებ. Надо обязательно пройти подтверждение образования. Наше образование здесь ценится и принимается в Канаде. Официальное подтверждение процедуру необходимо всем, неважно откуда они გამოცდილების ქართული განათლების დადასტურება და მას კანადა იღებს. И в зависимости от выбранной программы люди ожидают результата. Есть программы, которые дают возможность переехать очень быстро. 3-4 месяца начала оформления и до уже переезда. გაფორმებიდან დაწყებული კანადაში გადასვლამ. რადგან არის საინტერესო კანადისათვის მსგავსი შეთავაზებების გაკეთება სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებისათვის და რატომ არის საინტერესო ამ შეთავაზების განხილვა თითოეული იმ ადამიანისათვის ვინც რაიმე ფორმით ცხოვრების პირობების გაუმჯობესებას თუნდაც კანადაში გეკმავს
Канаде интересно получить Канадას აინტერესებს молодых, образованных, квалифицированных специалистов. კვალიფიცირებული სპეციალისტების მიღება. На том, что Канаდის ეკონომიკა ემყარება იმას, რომ ყოველ წელს 1% მოსახლეობის из-за рубежа в качестве ჩამოდის საზღვარგარეთიდან იმიგრანტების დროებით დასაქმებულების სახით. Есть беженцы, которые приезжают у нас из Сирии сейчас очень დევნილთა სახით სირიიდან მაგალითად. Именно гуманитарная помощь Канада оказывает. Гуманитарულ დახმარებასაც უწევს Канады построена на том, что увеличивается количество потребителей, увеличивается и потребности производства, услуг и так далее. იმატებს ასევე მომსახურებისა და წარმოების სფეროს. Минимум на 1%. როგორც წესი, ეს 1%-ია. Стран по ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქვეყანა ტერიტორიით და ძალიან მცირეა მოსახლეობა შედარებით. Помочь, да, сократить эту разницу, как-то сбалансировать этот дисбаланс. Дефицит и дисбаланс сейчас Канада ძალიან ბევრ უცხოელს იზიდავს. ეს საინტერესო შემოთავაზება. მადლობა იმისათვის, რომ გაგვაცანით ინფორმაციას სრულად და მადლობა იმისათვის, რომ ვიყავით დილიდან ჩვენთან ერთად. ინა კოგანს, კანადის ადვოკატთა და ნოტარიუსთა პალატის წევრ, საიმიგრაციო იურიდიული კომპანიის დამფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. და კიდევ ერთი თემა, რომელიც ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავთ. ჩვენი მაყურებლებისთვის გვაქვს მომზადებული. საქართველოში 53 გამარჯვებული ბრენდი გამოვლინეს. Global Ideas და The Financial-ის მიერ არის ეს ორგანიზებული ოქროს ბრენდის ღონისძიება და მასზე 100 მეტი კომპანიის წარმომადგენელი იყო. გამარჯვებულ კომპანიებს შორის ბეტეკიც მოხვდა, რომლის ექსკლუზიური დილერით საქართველოში კომპანია ნოვა გახლავთ. დაჯილდოების ცერემონიალს კი თათია ჩაფიჩაძე ესწრებოდა და დეტალები მის სიუჟეტში ვნახოთ. ნომერ პირველი ოქროს ბრენდის გამარჯვებული კი გახდა ბეტეკ ფაიფექსი. კომპანია ბეტეკი ოქროს ბრენდის მფლობელი გახდა. 53 გამარჯვებულ ბრენდ შორის ჯილდო კომპანიის ფისოვანმა ცემენტმა აიღო. კომპანია ბეტეკის ოფიციალური და ექსკლუზიური დილერი საქართველოსა და სომხეთში სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანია ნოვა. ძალიან გვიხარია და გვიამაყება, რომ დღეს ოქროს ბრენდის დაჯილდოებაზე ერთ-ერთ გამარჯვებულ კომპანიას შორის მოხვდით. ამისთვის დიდი მადლობა კომპანია ნოვას. როგორც მოგეხსენებათ, ბეტეკი 1988 წლიდან არსებობს. საქართველო კი ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვან ბაზარს წარმოადგენს. გასულ წელს ჩვენ ახალი პროდუქტების პრეზენტაცია ჩავატარეთ და ამაშიც ნოვას დიდი წვლილი მიუძღვის. დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამშრომლობა მომავალში კიდევ უფრო ნაყოფიერი იქნება. ოქროს ბრენდის დაჯილდოება ყველაზე პრესტიჟულ და გავლენიან ბიზნეს დაჯილდოებად არის აღიარებული და ის 2006 წლიდან ტარდება. წლევანდელ ღონისძიებას 100 მეტი უმსხვილესი ქართველი და უცხოური ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კომპანია ნოვაში აცხადებენ, რომ ბეტეკის ადგილობრივ დონეზე კიდევ ერთი აღიარება საომავლო თანამშრომლობის უფრო გაღრმავების წინაპირობაა. ნოვა, როგორც ამ ბრენდის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში და სომხეთში, მოხარულები ვართ ამ ტიტულით და ვფიქრობთ აღნიშნული ტიტულის მოპოვება გამოწვეული არის ძალიან კარგი მარკეტინგული აქტივობებით და თვითონ ბრენდის მსოფლიო პოპულარობით, რომელმაც საქართველოშიც ასევე დიდი ხნის წინ დაიმკვიდრა თავისი ადგილი, დღემდე აგრძელებს აქტიურ მოღვაწეობას ეს ბრენდი საქართველოში და დარწმუნებული ვარ, მომავალში უფრო მეტად აქტიური გახდება. პროექტი საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის, საერთაშორისო სავაჭრო პალატის, შვეიცარია საქართველოს ბიზნეს საბჭოს და მეწარმე ქალთა საბჭოს საქართველოშის მიერ იყო ორგანიზებული. როგორ შეხვდა ბიზნესი ნათია თურნავას ეკონომიკის მინისტრობას და რა სურვილები აქვს სექტორის წარმომადგენლებს გობულიას შემცვლელთან. შესაძლოა გლეხების მიერ წარმოებული ყველის რეალიზაცია შეიზღუდოს. ამასთან დაკავშირებით განმარტებები BMG-თან შესაბამისი წარმომადგენლობის მხრიდან გაკეთდა. გასულ კვირაში კი სემეგმა მოქალაქეებს 100,000 ლარზე მეტი ჩამოაწერა. ეკონომიკის ახალ მინისტრთან ბიზნესის სურვილები პრაქტიკულად უცვლელია. ბიზნეს ომბუდსმენი ნათია თურნავასთან კომუნიკაციის აქტიურად გაგრძელების სურვილს გამოთქვამს. ირაკლი ლექვინაძე ამბობს, რომ ამ ხრივ ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი სწორედ ხშირი შეხვედრები და შესაბამისი კომუნიკაცია. თქვა უნდა ქალბატონ ნათიასთან ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან, როდესაც ის გახდა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რადგანაც თვითონ ეკონომიკის სამინისტრო არის ერთ-ერთი ის უწყება, რომელიც განაცხადების კუთხით, ბიზნესთან შემოსული განაცხადების კუთხით მეორე პოზიციაზეა. ჩვენთან შემოსული პროცენტულ სტრუქტურას თუ ვნახავთ უწყებების ჭრილში, ამიტომ რა თქმა უნდა, მცირე და საშუალო ბიზნესიდან არის უფრო მეტი საკითხი ჩვენ სოფლიში დაფიქსირებული და ამ საკითხებზე იქნება
შესაძლებლობა რომ მათთან კონსულტაციები გავიაროთ და ყველა ის საკითხი რომელიც მოქმედ რეჟიმში გვაქვს ან მომავალში იქნება ვფიქრობ რომ გაგრძელდება ის ღია და კომფორტულ რეჟიმში აქტიური თანამშრომლობა რომელიც ჩვენ აქამდე გვქონდა ეკონომიკის სამინისტროსთან. პროფესიული განათლების ხელშეწყობის აუცილებლობაზე და კრედიტების ხელმისაწვდომობაზე გაამახვილა ყურადღება BMG-სთან საუბარში კომპანია ნოვას დამფუძნებელმა კითხვაზე საპასუხოდ რა ფორმით შეიძლება გაუმჯობესდეს ეკონომიკის სამინისტროსთან ურთიერთობა. Ყველგან დასტურდება რომ ბიზნესის მთავარი ხელშეშლილი გარემო ეს არის არაპროფესიონალი კადრები ქვეყანაში. ეს ძალიან ხშირად გვესმის რომ აი დასაქმების პრობლემა, მაგრამ დამსაქმებლისთვის დამერწმუნეთ რომ ძალიან ხშირად დგევარ დილემის წინაშე, აი ორ ცუდ შორის რომელი ავირჩიოთ. ეს რა თქმა უნდა ერთი, მეორე იაფიანი ფინანსები, ფინანსური რესურსები, რაც მოგცემს იმის საშუალებას რომ ვაკეთოთ უფრო მეტი საქმე. თამბაქოს ინდუსტრია კი ნათია თურნავასთან თანამშრომლობისას აქციზის განაკვეთის ზრდის შესახებ წინასწარ გეგმას და ზოგადად მეტ კომუნიკაციას ითხოვს. როგორც ეკონომიკის მინისტრისგან, ასევე ფინანსთა მინისტრისგან ჩვენ ველოდებით ვთქვათ დაალაგებულ საგადასახადო პოლიტიკას პირველ რიგში და ეს რა თქმა უნდა გამოიხატება ვთქვათ აქციზის ნაწილში იმ მიდგომით, რასაც ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია ვაჟღერებთ და ვითხოვთ. ამიტომ მომავალი ეკონომიკის მინისტრისგან პირველ რიგს რაც მოვითხოვთ ეს იქნება აქციზის გეგმა, რომელიც ფინანსთა მინისტრთან ერთად რა თქმა უნდა მოხდეს ამაზე ვთქვათ საუბარი და ასევე რეგულატიური გარემო. ის რეგულაციები, რომელიც ჩვენ ვთქვათ საკმაოდ მკაცრად შეგვეხო, ის უნდა იყოს წინასწარ გათვლილი, დაგეგმილი და რიას გარეშე არ უნდა გაკეთდეს. ამიტომ პირველი რიას დამკვიდრების იმპლემენტატორი და უბრალოდ ვთქვათ ლობისტი სამთავრობის მხრიდან ვინც უნდა იყოს, ეს არის რა თქმა უნდა ეკონომიკის მინისტრი. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკალიანის განცხადებით კი ეკონომიკური ატაშეების დასანიშნად კანდიდატებთან გასაუბრებები უახლოეს პერიოდში ჩატარდება. როგორც ზალკალიანმა ჟურნალისტებს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე გასული კვირის მიწურულს განუცხადა, შესაძლოა 7 ეკონომიკური ატაშე შეირჩეს. კონკურსი გამოცხადებულია, უკვე მიღებული არის, მათ შორის ისინი, ვინც წინა კონკურსის შედეგად იყვნენ გამარჯვებული, ჩვენ ამ ახალი გარემოების გათვალისწინებით კიდევ ერთხელ გამოვაცხადეთ კონკურსი, შემოსულია განცხადებები და უახლოეს პერიოდში გვექნება გასაუბრება ამ ადამიანებთან და გამოგეთ კი ბატონო, 6 შეიძლება გაიზარდოს, შეიძლება 7-იც იყოს და ამიტომ აუცილებლად გეტყვით უახლოეს პერიოდში ვიცი რომ თქვენ განსაკუთრებული ინტერესი გაქვთ ამაზე. ვერ მივიღე ახსნა ეს არ არის საკმარისი ახსნა და იძულებული ვარ ამ ეტაპზე დავტოვო კომუნიკაციის რაღაც დეტალად, რომელიც მე არ ვიცი, ამბობს Forbes კვირის ეთერში პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომალ კაკულია ქობულიას გათავისუფლებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, მან იცოდა, რომ სამთავრობო გუნდში როგორც ქობულიას გადაყენების შესახებ იყოს საუბარი, თუმცა საბოლოოდ მისი გადაყენების შესახებ დეპუტატმა არა მთავრობის ადმინისტრაციისაგან, არამედ მედიისაგან შეიტყო. კაკულიას თქმით, მომხდარი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქვეყანაში საპარლამენტო მართვის სისტემაზე გადასვლა რეალურად გამოწვევის წინაშეა. საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია კი განპროექტზე მუშაობს, რომელიც ენერგეტიკული ობიექტების მიერ გადახდილი ქონების გადასახადიდან მობილიზებული თანხების იმავე ტერიტორიაზე ათვისებას ითვალისწინებს, სადაც მაგალითად კონკრეტული ჰესი მუშაობს. იდეის ერთ-ერთმა ავტორმა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი აბრამიშვილმა BMG-სთან საუბარში განაცხადა, რომ განპროექტზე ამ ეტაპზე მუშაობა მიმდინარეობს და დოკუმენტი მთავრობასა და პარლამენტს განსახილველად წლის ბოლომდე წარადგინებათ. მისივე თქმით, ასოციაცია სურს ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად, სადაც ცალკეული ენერგეტიკული ობიექტების შენდება მუნიციპალური ფონდები შეიქმნას, რომელსაც თავად თვითმმართველობა განაგებს, რადგან მან თემის საჭიროებები უკეთ იცის. გლეხების მიერ წარმოებული ყველის რეალიზაცია უნდა შეიზღუდოს, ამბობს BMG-სთან კომპანია ქართული რძის პროდუქტების წარმომადგენელი გიორგი ბალესიაშვილი. მისი თქმით, იმ შემთხვევაში თუ გლეხს მწარმოებლის მხრიდან ნედლ რძეზე არ გაუჩნდა მოთხოვნა, გლეხების შინამეურნეობები გააგრძელებენ ყველის წარმოებას არაჰიგიენურ პირობებში. ბალესიაშვილი განმარტავს, რომ პარლამენტის საგრაო საკითხთა კომიტეტის მიერ რძისა და რძის პროდუქტების დღეგესაგან გათავისუფლების საკანონმდებლო ინიციატივაზე იმ მიზეზით მხარის არ დაჭერა, რომ ფერმერებისათვის პირდაპირ სარგებელი არ მოაქვს და ასევე არ აიაფებს პროდუქტს მომხმარებლისათვის არასწორია. ამბობს, რომ თავის მხრივ გადამამუშავებელ საწარმოს უნდა ჰქონდეს мотиваცია, რომ ნედლი რძე ფერმერებისაგან ჩაიბაროს, სხვა შემთხვევაში მას აქვს არჩევანი, რომ რძის ფხვნილის იმპორტი განახორციელოს.
გასულ კვირაში სამეკვმა მოქალაქეებს 100,000 ლარზე მეტი ჩამოაწერა. ჯამში მოქალაქეთა სასარგებლოდ ჩამოწერილი თანხების ოდენობა 105,480 ლარია. მიმდინარე კვირაში გამართულ საჯარო სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 84 საკითხი იყო სულ განსახილველი და მათი უმეტესობა სწორედ მოქალაქეებისა და ენერგეტიკის და წყალმომარაგების სექტორში მოქმედ კომპანიებს შორის დავებს უკავშირდებოდა. მოქალაქეთა საჩივრები კომპანიის წინააღმდეგ მოიცავდა კომპანიების მიერ უსაფუძვლო დარიცხულ თანხებს, ხანდაზმულ დავალიანებებს, მრიცხველის საფასურს, კომპანიების დადგენილებებს, მოქალაქეთა ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევებად, ცნობის თაობაზე და ასე შემდეგ. საჯარო სხდომებზე განსახილველი საკითხები სემეკის მომხმარებელთა საჩივრების დეპარტამენტისა და ენერგოომბუდსმენის სამსახურის მხრიდან იყო წარმოდგენილი. წყალტუბოს პარკში შადრევნის რეაბილიტაცია საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები კი მუნიციპალური განვითარების ფონდის დირექტორის ინფორმაციით, რომელიც წყალტუბოს მუნიციპალიტეტის მერთან ერთად იმყოფებოდა ადგილზე, პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ახორციელდება და მისი ღირებულება დაახლოებით 1,600,000 ლარი იქნება. ეს სამუშაოები ითვალისწინებს პარკში არსებული შადრევნის რეაბილიტაცია, რეკონსტრუქციას, ასევე მის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობას და შადრევნის მოპირკეთებას, ასევე მართვის შენობის მოწყობასთან ერთად. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციითვე საქართველოს ევროპის საინვესტიციო ბანკისაგან ურბანული რეკონსტრუქციისა და განვითარების პროექტის განსახორციელებლად დაფინანსება მიიღო და შესაბამისად ეს თანხა და სახსრები ჭიათურის მუნიციპალიტეტში წინსოფელი ჭილოვანის გზის რეაბილიტაციისათვის იქნება გამოყენებული. ტენდერის პირობების მიხედვით სამუშაოებისათვის გათვალისწინებულია 2,130,000 ლარი, თუმცა ტენდერის მონაწილეებს შეუძლიათ წარმოადგინონ თავიანთი ფასიც, რომელიც შეიძლება იყოს სავარაუდო ღირებულებაზე მაღალი ან დაბალი. სატენდერო წინადადებების ფასის წარდგენა კი ტენდერის მონაწილის პასუხისმგებლობა იქნება, რაც მიმდინარე საბაზრო ფასებზე და სხვა ფაქტორებზე იქნება დაფუძნებული და ამან შეიძლება თავის მხრივ გავლენა მოახდინოს წარმოდგენილი სამუშაოს განფასებაზე. 21-22 აპრილს პროკრედიტ ბანკის სათავო ოფისი მწვანე გამოფენა გაყიდვა პროექსპოს მასპინძლობს, რომელიც დედამიწის დღეს უკავშირდება და წარმოდგენილია როგორც ბიო, ასევე ორგანული და გარემოსადმი მეგობრული პროდუქციის მწარმოებელი და იმპორტიორი 30-მდე კომპანია სხვადასხვა სფეროდან. მასში მონაწილე კომპანიები დამთვალიერებლებს მხოლოდ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციას თავაზობენ, მათ შორის არის წიგნები, სათამაშოები, თავისმოვლის საშუალებები, საკვების სასმელი და ყველაფერი ის, რაც ყოველდღიურობის აუცილებელი და განუყოფელი ნაწილია. რამიზანს ისახავს გამოფენა და რას თავაზობს ქართული მწვანე ბიზნესი მომხმარებელს მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. ბიო, ორგანული და გარემოსადმი მეგობრული პროდუქციის მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანიები ორი დღით პროკრედიტ ბანკში მწვანე გამოფენა გაყიდვაზე გაერთიანდნენ, რომლის მთავარი მიზანი ქართული მწვანე ბიზნესის განვითარება და ხელშეწყობაა და უშუალოდ ღონისძიება ჩანიშნულია დედამიწის საერთაშორისო დღისადმი. დედამიწის საერთაშორისო დღე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური გარემოს დაცვითი ღონისძიება, რომელშიც მსოფლიოს 193 ქვეყნის სხვადასხვა ორგანიზაცია და მილიონობით მოხალისე მონაწილეობს. საქართველოს ამ ქვეყნების სიას 1990 წლიდან შეუერთდა და გამონაკლისი არც მიმდინარე წელია. დაგეგმილ აქტივობებს შორის ერთ-ერთი კი პროკრედიტ ბანკის მწვანე გამოფენა გაყიდვა პროექსპოა, სადაც 2 დღის განმავლობაში წარმოდგენილი იქნება როგორც ბიო, ასევე ორგანული და გარემოსადმი მეგობრული პროდუქციის მწარმოებელი და იმპორტიორი 30-მდე კომპანია სხვადასხვა სფეროდან. ამ ყველაფრის მთავარი მიზანი კი არის ის, რომ გავერთიანდეთ და ვიზრუნოთ დედამიწაზე და იმ გარემოზე, სადაც ჩვენ ყოველდღიურად ვცხოვრობთ. მთავარი მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოთ ისეთ წარმოებებს, ისეთ ბიზნესებს, რომლებიც ჩართული არიან ბიოლოგიურად სუფთა პროდუქციის წარმოებაში, ნატურალური პროდუქციის წარმოებაში და ასევე ისეთი ტიპის ბიზნესები, რომლებიც იყენებენ მაღალტექნოლოგიურ და ენერგოეფექტურ მანქანათანადგარებს თავიანთი პროდუქციის წარმოებაში და ასევე რეალიზაციაში. ძალიან მნიშვნელოვანი სასიხარულოა ის, რომ ქართული ბიზნესი და მწვანე წარმოება ერთობლივად ამის პრომოუშენი ეგრეთ წოდებული არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია გავცელოთ, ცნობიერება ამაღლდეს და სხვა ბიზნესებმაც მიბაძონ.
გამოფენაზე წარმოდგენილია მხოლოდ და მხოლოდ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია, მათ შორის წიგნები, სათამაშოები, თავის მოვლის საშუალებები, საკვები, სასმელი და ყველაფერი ის, რაც ჩვენი ყოველდღიურობის აუცილებელი ელემენტია. როგორც თავად მწარმოებელი და იმპორტიორი კომპანიები აღნიშნავენ, მთავარი დამაფრკოლებელი ფაქტორი მომხმარებლებისთვის არის ბაზარზე პროდუქციის შედარებით მაღალი ფასები, თუმცა ამ მიმართულებითაც მუშაობენ და ცდილობენ პროდუქცია მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გახადონ ყველასთვის. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ მომხმარებელს მათი ჯანმრთელობისთვის არადამაზიანებელი პროდუქცია. შესაბამისად ეს არ ეღირება იაფი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი მომხმარებლისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეთი პროდუქტები არ შემოვიტანოთ. რაც შეეხება უშუალოდ ორგანიზატორს, უნდა აღინიშნოს, რომ გარემოს დაცვითი სტანდარტების გათვალისწინებით ეკონომიკური საქმიანობა პროგრედიტ ბანკის გრძელვადიანი სტრატეგიის ნაწილს წარმოადგენს, რაც გამოიხატება როგორც მომხმარებლებთან ურთიერთობისას, ასევე შიდა აქტივობების დაგეგმვისას. ამიტომაც გარემოს დაცვითი და ენერგოეფექტურობის მიმართულებით ბოლო წლებში ბანკი რამდენიმე პროგრამას ახორციელებს, თუმცა აქ გაჩერებას არ აპირებენ და დიდია როგორც მიმდინარე, ასევე დაგეგმილი პროექტების სრული ჩამონათვალი. ჩვენი მანქანების თითქმის ავტოპარკის თითქმის 30% უკვე არის ელექტრომანქანები. რაც შეეხება მეორე პროექტს, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ და უკვე იმპლემენტირებული არის, ეს არის წვიმის წყლის გამოყენების პროექტი, რომელიც მუშაობს და ჩვენი ტექნიკური წყლის გამოყენების თითქმის 20% და მეტი უკვე გამოიყენება წვიმის წყლიც. რაც არის გარემოზე მეგობრულად დამოკიდებულების ერთ-ერთი კარგი მაგალითი. რაც შეეხება მესამე პროექტს, რომელსაც ახლა ვახორციელებთ, პროექტი დამტკიცებული გვაქვს, ეს არის მზის ენერგიის გამოყენების პროექტი, სოლარ პანელების მეშვეობით და ეს პროექტი მე ვფიქრობ, რომ უახლოეს თვეებში უკვე იმპლემენტირებული იქნება. გამოფენა გაყიდვა 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. დაინტერესებულ პირებს კი შესაძლებლობა აქვთ პროგრედიტ ბანკის სათაო ოფისს დღის 12 საათიდან საღამოს 6 საათამდე 22 აპრილის ჩათვლით ეწვიან. Global Financial Center Index-ის მიერ ყოველწლიური კვლევა გამოქვეყნდა, რომელმაც ყველაზე მსხვილი ფინანსური ჰაბები გააერთიანა. მასში 112 ფინანსური ცენტრია მოხვედრილი. ინდექსმა ქალაქები ისეთი მახასიათებლების მიხედვით შეაფასა, როგორებიც არის საქმიანი კლიმატი, ადამიანური კაპიტალი, ინფრასტრუქტურა, განვითარებული ფინანსური სექტორი და რეპუტაცია. რომელი ქალაქები აღმოჩნდნენ ამ მიმართულებით ლიდერები? ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება. ახლა დეტალურად ანუკა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობისა. ყველაზე მსხვილი ფინანსური ცენტრების ათეულს ფრანკფურტი ხსნის. ქალაქი გერმანიაში მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით მეხუთეა. ფრანკფურტი კომერციის, ტურიზმის, განათლებისა და სატრანსპორტო ცენტრად მიიჩნევა. ქალაქში ევროპის ცენტრალური ბანკი, გერმანიის ფედერალური ბანკი და ფრანკფურტის ბირჟა. ფრანკფურტში არსებული აეროპორტი მგზავრთნაკადის მიხედვით ერთ-ერთი დიდია მსოფლიოში. ფრანკფურტის შემდეგ კი რეიტინგშია პეკინი. პოლიტიკური, საგანმანათლებლო და კულტურულ ცენტრთან ერთად ქალაქი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური ცენტრიცაა. პეკინი ბოლო დროს განსაკუთრებულად აქტიურად მუშაობს ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებისა და ინოვაციური საქმიანობის მიმართულებითაც. ბოლო დროს კი განსაკუთრებით გაიზარდა ინოვაციურად მომუშავე კომპანიების რიცხვიც. მერვე ადგილზეა ციურიხი, ქალაქში, რომელიც ერთ-ერთი მსხვილი ფინანსური ცენტრია ისეთ გლობალურ ფინანსურ ინსტიტუტებს შეხვდებით, როგორებიცაა UBS და Credit Suisse. ციურიხშია შვეიცარიული საფონდო ბირჟა და შვეიცარიის ცენტრალური ბანკის ოფისიც. ფინანსურ ჰაბთან ერთად ქალაქში განვითარებულია სამეცნიერო საქმიანობაც. ამაჩვენებლების გათვალისწინებით ციურიხშია შვეიცარიის ეკონომიკურ და ფინანსურ დედაქალაქადაც მიიჩნევენ. რეიტინგში ასევე მოხვდა კანადის ერთ-ერთი მსხვილი ქალაქი ტორონტოც, რომელსაც კანადის ეკონომიკურ მამოძრავებელ ძალად მიიჩნევენ. ანუ იმის გათვალისწინებით, რომ კანადის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფინანსური ცენტრი, სწორედ ტორონტო რა რაოდენობის მოსახლეობა ჰყავს ქალაქს და როგორია დასაქმების მაჩვენებელი ამ მხრივ. ანა, საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ქვეყნის მოსახლეობის დაახლოებით მე-13 ტორონტოსთან ახლოს დაახლოებით 500 კილომეტრის რადიუსში ცხოვრობს. ქალაქში კი კანადის სამუშაო ადგილების მე-6-დია თავმოყრილი. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტორონტოს მოსახლეობა იმაზე მეტ შესაძლებლობას იღებს, ვიდრე კანადაში არსებული სხვა ქალაქებში მაცხოვრებელი ადამიანები. ტორონტოს ერთი პოზიციით კი ტოკიო უსწრებს. ამ დროისთვის იაპონიის დედაქალაქი არის ყველაზე დიდი და მჭიდრო დასახლებული ქალაქი მსოფლიოში. იაპონიის დედაქალაქი ადმინისტრაციული, ფინანსური და პოლიტიკური ცენტრია. ქალაქში შეხვდებით მსხვილ საერთაშორისო საინვესტიციო ბანკებსა და გლობალურ სადაზღვევო კომპანიების შტაბ-ბინებსაც. საბაზრო კაპიტალიზაციის მიხედვით კი ტოკიოს საფონდო ბირჟა მსოფლიოში მეორე ადგილს იკავებს. რეიტინგმა საერთო ჯამში ყველაზე მსხვილი ფინანსური ცენტრების ათეული გამოავლინა, რომელმა ქალაქებმა შეძლო პირველ ხუთეულში მოხვედრა. ამის შესახებ კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ.
ქალაქი შანხაი დაახლოებით 25 მილიონიანი მოსახლეობით ჩინეთის უმსხვილესი ქალაქია. ამავე დროს ქვეყნის მთავარი ეკონომიკური ცენტრიცაა. მის ტერიტორიაზე მსოფლიოში უდიდესი თავისუფალი სავაჭრო ზონა მდებარეობს. შანხაის საფონდო და ოქროს ბირჟები კი მსოფლიოში ყველასთვის ცნობილია. შანხაი ჩინეთის ფინანსურ, ეკონომიკურ, სამეცნიერო, ტექნოლოგიურ, სავაჭრო ცენტრად ითვლება. შანხაის პორტი კი არაერთი მაჩვენებლის მიხედვით ჩინეთის ლიდერი პორტია. შანხაიდან სინგაპურში ვინაცვლებთ. დღეს სინგაპური მაღალ განვითარებული ქვეყანაა, საბაზრო ეკონომიკით და ამასთან ერთად დაბალი გადასახადებით. სინგაპურში მნიშვნელოვან როლს ტრანსნაციონალური კორპორაციები თამაშობენ. მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ-ერთი ყველაზე მაღალია ერთსულ მოსახლეზე. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგში სინგაპურის ეკონომიკამ ჯერ კიდევ 2006 წელს მსოფლიოში მეხუთე ადგილი დაიკავა. სინგაპურის მთავარი კონკურენტია ჰონკონგი, რომელიც სინგაპურს ერთი პოზიციით უსწრებს. ჰონკონგი 4 აზიური ვეფხვიდან ერთ-ერთია. ჰონკონგური დოლარი კი მსოფლიოს 8 ყველაზე მოთხოვნად ვალუტას შორის შედის. ქალაქში არსებული პორტი გადაზიდული კონტეინერების მიხედვით მსოფლიოში მეხუთეა, აეროპორტი კი მერვე, რომელიც 2016 წელს 70 მილიონ მგზავრს მოემსახურა. ჰონკონგის შემოსავლის ძირითად წყაროს საფინანსო სექტორი, ტექნოლოგიები, ტურიზმი და ვაჭრობა წარმოადგენს. მეორე ადგილზეა ლონდონი, მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ფინანსური ცენტრი. ქალაქის ეკონომიკა მთელი ქვეყნის მეხუთედში ადგენს. ლონდონის საფონდო ბირჟის ისტორია 1801 წლიდან იწყება. ეს საფინანსო ინსტიტუტი მთელ ევროპაში ერთ-ერთი უძველესი და უმსხვილესია. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დაახლოებით 46 ქვეყნის 1000 კომპანიის აქცია წარმოდგენილი. სწორედ ამიტომ ლონდონი ტრეიდერებსა და ინვესტორებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. სოფლიოს ყველაზე მსხვილი ფინანსური ცენტრი კი ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქი ნიუ-იორკია. Citigroup, JP Morgan, American International Group და Morgan Stanley. ეს ის მსხვილი საფინანსო ინსტიტუტებია, რომელთა შტაბ-ბინები ქალაქის ტერიტორიაზეა განთავსებული. ფინანსურ კომპანიებთან ერთად ნიუ-იორკი მიმზიდველია სხვა მსხვილი კორპორაციებისთვისაც. საინტერესოა ის ფაქტი, რომ წლების განმავლობაში უმსხვილეს ფინანსურ ცენტრად ლონდონი გვევლინებოდა, რომელსაც ეს სტატუსი დაახლოებით 1 წლის წინ სწორედ ნიუ-იორკმა ჩამოართვა. 8 წლიანი ისტორიის მქონე ღვინის სამშობლოში ღვინოსთან ერთად პირველი ქართული სუფრა ახსენდება. ტრადიციულ ხილს 8 საუკუნის წინ როგორი ფორმა ჰქონდა დაზუსტებით რთული სათქმელია. მაგრამ ფაქტია, ევროპული კულტურა ამ ნაწილში ჩვენსკენად ნაბიჯ-ნაბიჯ შემოდის. სრულად თუ არა, ინფორმაციულ დონეზე მაინც დღეს ყველა მიცის, რომ ერთი ჭიქა ღვინოსთვის დიდი სუფრა საჭირო სულაც არ არის. არც გამასპინძლების ეს ვირცხოთ ხოლმე თავს ამხრევ, მაგრამ ღვინო მაინც მყუდრო გარემოში მისართმევ სასმელად ითვლება. აი ამ ყველაფრის ფონზე კი საქმიანი დილის ჩვენმა შემდეგმა სტუმარმა გადაწყვეტა, რომ ტურიზმში რამდენიმე წლიანი გამოცდილება ღვინოსთან ისე დაეკავშირებინა, რომ ის რაც უკვე იცოდნენ, პრაქტიკაში ყოველდღიურად გამოსდგომოდათ. გიორგი მაცაბერიძემ ღვინის სადეგუსტაციო ტრანსპორტი შექმნა, იდეა დააპატენტა, განხორციელებისათვის ფულიც იშოვა და ნახლა თბილისის ქუჩებში ქართული ღვინო უკვე 4 ბორბლით დადის. სწორედ მას ვინძლობთ ვინგო ტურსის დაფუძნებელ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა ამის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით აგვიხსნით კონცეფცია, რას გულისხმობს ჯერ Goes ტურსის ნაწილი და რაშვეშია ღვინო, რომელიც უფრო როგორც აღნიშნა, რაღაც ცოტა განსხვავებულ გარემოში, მყუდრო გარემოში ერთი ჭიქის მირთმევასთან არის დაკავშირებული. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ არც ისე მრავალი წელი არის, რაც ზოგადად ტურიზმი ვითარდება საქართველოში, ჩვენმა კომპანიამ გადაწყვიტა უკვე რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადაედგა იმისთვის, რომ რაღაც სიახლეები დაენერგა ამ სფეროში და კონკრეტულად შეიქმნა ეს ტრანსპორტი, რომელშიც ასე ვთქვათ გავაერთიანეთ ის ძველი ტრადიციები, რაც მემკვიდრეობით გვერგო ჩვენ. იდეა საიდან გაჩნდა, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო საინტერესო ბიზნესი? ეს უფრო ალბათ გამოცდილების ამბავი არის, ის რაც დაგვიგროვდა, ჩვენ ჯგუფს გარკვეული წლების განმავლობაში, ეს არ ყოფილა ის, რომ სადღაც სიტყვაზე, ვიჯექით და უცბად გაჩნდა ეს იდეა, რა თქმა უნდა, ეს გამოცდილების ამბავი არის, რომელიც როგორც გითხარით, დაგვიგროვდა დაახლოებით უკვე თვითონ Wingo Tours 1 წელი არის, რაც ბაზარზე არსებობს, თუმცა ამ Wingo Tours-ის უკან დგას რაც გარკვეული ადამიანების ჯგუფი, რომელიც უკვე რა ეტაპები გაიარეთ იმისთვის, რომ ის ბაზარზე გამოჩენილიყო იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არის? პირველ რიგში, იდეა პრინციპში ჩამოყალიბდა, დაიხვეწა, ასე ვთქვათ, ძალიან მალე.
მაგრამ ანუ მიუხედავად ამისა, თვითონ უკვე ტრანსპორტი რო შეიქმნა, დაახლოებით 6 თვის განმავლობაში ჩვენ სატესტო რეჟიმში მუშაობდით იმისთვის, რომ საბოლოო პროდუქტი აი რა იგულისხმება სატესტო რეჟიმში, ჯერ არ იყო თქვა სრულად დატვირთული და უბრალოდ ქალაქის ქუჩებში გამოჩდით და გადაინტერესეთ. იყო მაგალითად გარკვეული პრობლემები, რასაც უკვე პრაქტიკაში შევხვდით, ანუ მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული კონცეფცია გაგვაჩნდა, ანუ გამოჩნდა რაღაც პრობლემები, ისი გადალახვაც მოგვიწია და დაახლოებით 6 თვე დაგვჭირდა იმისთვის, რომ უკვე საბოლოო რაღაც სახე მიგვენიჭებინა ამ პროდუქტისთვის. რა პრობლემები გამოჩნდა და როგორი არის ეს საბოლოო სახე? რა გაქვთ სურვილი რომ შესთავაზოთ? დღესდღეობით გვაქვს ანუ ორი კონკრეტული პროგრამა, ერთი არის ანუ როგორც გითხარით, ანუ ეს მოძრავი ღვინის ავტობუსით, ვაკეთებთ ღვინის ტურებს, სადაც ანუ სტუმრებს ეძლებათ საშუალება დაათვალიერონ ქალაქი, ესტუმრონ ღვინის თანამედროვე და ეთნოგრაფიულ მარნებს და ამავდროულად მსვლელობის დროს დააგემოვნონ ღვინო, რაც ანუ ძალიან სახალისოს ხდის ამ ყველაფერს და რაღაცა იმ რუტინიდან გამოყავს, რაც არ მინდა. ფხიზელი მგზავრი ავტობუსიდან ჩამოდის, კარგად შეზარხოშებული ზომები. ანუ ფხიზელი მგზავრი ჩვენთან არსებობს პირველი 15 წუთი მარტო და შემდეგ აბსოლუტურად ანუ ასე ვთქვათ, უცვლით ხასიათს, არ აქვს მნიშვნელობა რა ხასიათზე ამოდის ჩვენთან ადამიანი, აბსოლუტურად ანუ პოზიტიური განწყობით მთავრდება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ამას ღვინო ძალიან კარგად უწყობს ხელს და მეორე პროდუქტი, რაზეც მინდა ვისაუბრო, არის ღამის ტური, რომელიც ანუ სულ ახლა ხანს ჩაეშვა, ესე რომ ვთქვათ. ეს არის უკვე ანუ უფრო შორს წავედით, უფრო გამოვედით ამ რუტინიდან და დავამატეთ ანუ ცოცხალი მუსიკა თვითონ ტრანსპორტში. ყავს ძალიან კარგი მუსიკოსი, რომელსაც ანუ შეუძლია კარგი იმპროვიზირება და ანუ ფაქტიურად მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაცა კონკრეტული პროგრამები გვაქვს, მიუხედავად ამისა, ანუ მინდა აღვნიშნო, რომ არც ერთი ტური არ ვითარდება ერთნაირად და არ სრულდება ერთნაირად. ერთადერთი ანუ დაწყება არის ყოველთვის ერთნაირი და ანუ აბსოლუტ განვითარება მოხდება. განჩენილება უკვე სტუმრების განწყობას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტუმრების განწყობას, თუმცა ამ განწყობაზე უკვე ჩვენ ვზრუნავთ, რომ ეს განწყობა ავამაღლოთ. როგორ ირჩევთ იმ ლოკაციებს, სად უნდა მიიყვანოს სტუმრები? ეს არის ერთგვარი ტურისტული პაკეტი, თავად შეუძლიათ მათ არჩევანის გაკეთება და თბილისში რამდენად ბევრ ადგილას შეიძლება რომ მიიყვანო სტუმარი, რომელიც უშუალოდ ხარისხიანი ღვინით არის დაინტერესებული და საქართველოს შესახებ და ღვინოს შესახებ აინტერესებს მეტი ინფორმაცია. თუ გაქვთ რეგიონებში გასვლის თქვათ ტურებიც? რეგიონებში ახლა ანუ შემდეგ ეტაპზე უკვე რამოდენიმე თვეში ემატება კიდევ ერთი ტრანსპორტი, რომელიც უშუალოდ ანუ კახეთის რეგიონისთვის იქნება. ამ ეტაპზე ანუ ყავს ერთი ავტობუსი და მზადების პროცესია მეორე, რომელიც ანუ უშუალოდ თბილისში მოძრავებს. დაგეგმილი გვაქვს კახეთის რეგიონი, ბათუმი, ქუთაისი, ეს არის პირველ რიგში ასათვისებელი, ასე ვთქვათ, ლოკაციები, მიმართულებები, რასაც დავამატებთ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ არის უკვე კონკრეტული შემოთავაზებები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რაც თავშივე გათვლილი ქონდა ჩვენ, რომ პროდუქტი გამხდარიყო საერთაშორისო ბაზრისთვის საინტერესო და როგორც გითხარით, უკვე გამოჩნდნენ ადამიანები, კომპანიები, ვისაც ეს ყველაფერი აინტერესებს და მიმდინარეობს მოლაპარაკება. ეს არის მხოლოდ ჯგუფური ტურებისათვის თუ ინდივიდუალურად შესაძლებელი არის, თქვა რაღაც 2-3 ადამიანი და სხვადასხვა ჯგუფებისგან შეკრული ტურები გაკეთდეს. რა ფორმით თავაზობთ დარწმუნებულად თქვენთვის საინტერესო იქნება ტურისტულ კომპანიებთან თანამშრომლობა, მაგრამ რა ფორმით არის შესაძლებელი რომ ამ ჯგუფის მონაწილე გახდეს ადამიანი? როგორც გითხარით, ან ორი კონკრეტული პროდუქტი გვაქვს, რაც ამ ავტობუსს ეხება, თუმცა ჩვენ ღია ვართ ხოლმე ყოველთვის, რომ განვიხილოთ ინდივიდუალურად ყველა შემოთავაზება. ასე რომ ანუ ძალიან ხშირად რაღაც კონკრეტულ სიტუაციაზე მომხმარებელს კონკრეტული რაღაცა პროდუქტი შეგვიძლია ძალიან უცბად შევუკრათ ხოლმე და გავაკეთოთ ამისთვის რაღაც. ქართველებიც არიან თქვენი სტუმრები თუ ზირთად უცხოელი ტურისტები? რაც უფრო დრო გადის, სხვათა შორის ანუ ქართველი მომხმარებელი მეტი და მეტი ყავს და ამაზე ბევრს მუშაობთ ჩვენ თვითონ რომ ანუ ლოკაციებს ახსენეთ თქვენ წეგან. ანუ ზოგადად ჩვენ გვაქვს ესეთი მიმართულება, რომ ვცდილობთ ანუ ტურისტული მარშრუტები ასე ვთქვათ არ გავიმეოროთ. ზუსტად ერთ-ერთი პრობლემა, რასაც წავაწყდით, ეს იყო, რომ ანუ ინფრასტრუქტურამ არ შეგვიწყო ხელი, ესე რომ ვთქვათ. აი მაგალითისთვის რო გითხრათ, თბილისში არ იყო დარჩენილი ისეთი ეთნოგრაფიული ძალიან უბრალო, ასე ვთქვათ, საოჯახო მარანი, რის მოძებნაც გაგვიჭირდა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ დღესდღეობით ანუ ყველა კომპანია ღვინის იქნება თუ არა ღვინის, ანუ ცდილობს რაღაცა თანამედროვე გააკეთოს და
ზუსტად ეს მიმართულება გვაქვს ჩვენ, რომ ანუ მოვძებნოთ ისეთი ადგილები, რაც ტურისტებისთვის და არც ადგილობრივი მოსახლეობისთვის არ არის. დამოუკიდებლად თქვა ტურის შედგენის შემთხვევაში არ იქნება მარტივად მისაგნები. ის ქართველი მომხმარებელი, რომელიც კი ყოლი ანუ მიგვიყვანია ესეთ ადგილებში, სადაც ანუ ლამპოფები არ იყვნენ და ძირითადად ანუ ეგეთ ლოკაციებს ვირჩევთ ჩვენ. ეხლა ბიზნეს ნაწილზე მინდა მომიყვეთ, თავიდან დღემდე რა ეტაპები გაიარეთ, როგორც ვიცით თქვენ რამდენი პარტნიორი ყავდათ, იყო ევროკავშირის მხრიდან მხარდაჭერა ამ ნაწილში, იყო თბილისის მერის მიერ გამოცხადებული ერთ-ერთი პროექტის ქონდათ პროექტში მონაწილეობა მიღებული. აი რა ფორმით მიიღეთ ეს მხარდაჭერა და როგორ აეწყო ბიზნესი თავიდან დღემდე? პარტნიორი ჩვენ ერთი გვყავს, ანუ თავიდან მოყოლებული, ანუ იდეის გაჩენიდან ძალიან მალე მოახერხეთ, რომ ანუ შევხვდით ამ ადამიანებს და ისეთი ძალიან ისეთი ნდობა გამოგვიცხადეს ბოლომდე და ანუ ეს დღემდე გრძელდება ჩვენი თანამშრომლობა. რაც შეეხება ანუ ევროკავშირის და მერის პროექტი არის ესეთი ერთობლივი ბიზნეს აქსელერატორი სპარკი, რომელიც ძალიან დაგვეხმარა ბევრ რაღაც რიგ საკითხებში. ანუ მიზანი არის, რომ აირჩეს 5 კომპანია, რომელსაც დაუფინანსდება ბიზნეს გეგმა, რომელსაც დაწერს კომპანია BDO. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ 5 კომპანიაში მოვხვდებით და უახლოს მომავალში ველოდებით. ან ჯერ გასავლელია ეს ეტაპი? კი, ანუ რაღაც ეტაპები გავიარეთ და უახლოს მომავალში სავარაუდოდ დადებით პასუხს მიიღებს. მე წარმატებას გისურვებთ, რომ დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება და მე მგონი კარგი შეთავაზება იყო, მათ შორის საქმიანი ადამიანებს თვითონ უცხოელი სტუმრების გასამასპინძლებლად ერთ-ერთი თქვათ შეიძლება გამოსაყენებელი მიმართულებაც აღმოჩნდეს, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან საინტერესო არის, როცა შეგიძლია რომ ასე მრავალმხრივად წარმოუდგინო თბილისი. კიდევ რამეს ხომ არ დაამატებთ რა აი ამაზე მინდოდა მეთქვა, რომ სხვათა შორის ანუ ქართული კომპანიები ხშირად იყენებენ ჩვენ სერვისს ამ კუთხით, ანუ ჩამოსულ სტუმრებს, ანუ ხშირად პატიჟებენ ჩვენ ავტობუსში, სადაც ასე ვთქვათ, რაღაცა სხვა კუთხით ეცნობიან თუნდაც ერთმანეთს. ხო, ინფოზე თბილისში შესაძლებელი არის ასეთი მრავალფეროვანი ინფორმაციის და განსხვავებული ლოკაციების მონახულება, მე მგონი განსაკუთრებით მცირე დროით დედაქალაქში სტუმრებისათვის კარგი სამასპინძლო შესაძლებლობა არის. მადლობა თქვენებსაც, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი მაცაბერძეს, Wingo Tours-ის დამფუძნებელს მასპინძლობთ, წარმატებას უსურვებთ მას და რა თქმა უნდა მის გუნდის წევრებს. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდებათ, თუმცა იქამდე გადავხედოთ ტავჯურჯიეს მიერ მოწოდებულ განრიგს თბილისის აეროპორტში ფრენებთან დაკავშირებით. ამინდის გრძელვადიან პროგნოზს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
სტუდია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამ მოქმეებზე განტვირთვისათვის შერჩეულმა ადგილმა ან მასპინძლობამ თუ არ დაგაგმაყოფილოთ, ან სრულად შემდეგი შედარებით თბილი და მზიანი შაბათ-კვირებისათვის ემზადებით საქმიანობისათვის ძალიან საინტერესო სიახლე გვაქვს. ლევან აღიაშვილმა სპეციალურად თქვენთვის ახლად გახსნილი ღვინის ქარხანა ნომერი 1 მოინახულა, რომელშიც 1000-მდე ღვინის სახეობის დაგემოვნება და შეძენა შეგიძლია. დეტალები სიუჟეტში ვნახოთ. თბილის კიდევ ერთი, ამჯერად ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მრავალფეროვანი ღვინის მაღაზია და ბარი. ღვინის ქარხანა ნომერი 1 შეემატა. აქ თქვენ როგორც ღვინის მწარმოებელ მსხვილ კომპანიებს, ასევე საოჯახო მარნებს შეხვდებით. აღსანიშნავია, რომ ადგილზე 1000-ზე მეტი სახეობის ღვინოა წარმოდგენილი, რომლის შერჩევაშიც პროფესიონალი სომელიების გუნდი დაგეხმარებათ. თბილისის პირველი ღვინის ქარხანა გამორჩეული ნაგებობაა და თავისი დროის ღვინის დამზადების ტექნოლოგიების მოწინავე ნიმუშების მიხედვით არის შექმნილი. შენობა 1886 წელს აიგო და ის საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხაშია შეტანილი. ქარხანაში ასევე განთავსებულია 2 საძოლე, სადაც ღვინის დაძველება ხდებოდა. დღემდე აქ 40,000-მდე საკოლექციო ბოთლი ინახება, რომელთა ასაკიც 2 საუკუნეს ითვლის. ჩვენთან წარმოდგენილი არის 1000-ზე მეტი დასახელების ღვინო, ჩვენ ძირითად ყურადღებას ვანიჭებთ მცირე მეწარმეებს, ანუ საოჯახო ტიპის მარნებს, ძალიან ბევრი ესეთი საოჯახო ტიპის მარანი გვაქვს ჯერჯერობით, მაგრამ უფრო მეტი გვექნება სამომავლოდ. ანუ ვფიქრობთ, რომ ესეთ საოჯახო ტიპის მარნებს მივცეთ წახალისება, ჩვენი მხრიდან დავეხმაროთ იმისთვის, რომ თავისი ღვინო გააცნონ მომხმარებელს. ჩვენ გვეგმავთ, რომ ძალიან ბევრი ღონისძიება ჩავატაროთ, დეგუსტაციები, გამოვავლინოთ გამარჯვებული ღვინოები და გამარჯვებულ ღვინოებს ჩვენ მივცემ საშუალებას, რომ ჩვენი სპეციალურად ლიმიტირებული ეტიკეტით ჩამოისხმევა მათი ღვინოები და მხოლოდ ჩვენ მომხმარებელს შეიძინოს ჩვენთან მაღაზიაში ეს წარმოდგენილი ღვინოები. ღვინის ქარხანაში 20-მდე ადამიანი იქნება დასაქმებული, რომლებიც პეტრიაშვილის პირველ ნომერში ტურისტების თავშეყრის ადგილას ქართული ღვინის პოპულარიზაციას შეეცდებიან. ჩვენ აქ საკმაოდ მნიშვნელოვან ტურისტულ ზონაში ვიმყოფებით ამ ტერიტორიაზე, ვიცით რომ ძალიან დიდი ინტერესი არის და ზუსტად ეს კონცეფცია ძალიან კარგად შეერწყმება იმ მოდელს, რომ ქართული ღვინის პოპულარიზაცია და ტურისტული პოტენციალის კიდევ უფრო განვითარება მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ეს ობიექტი. ვფიქრობ, ქართული ღვინო ძალიან გემრიელია და მე ის ძალიან მომწონს. ეს იმითაა განპირობებული, რომ ქართული ღვინო უფრო ტკბილია ვიდრე ჩვენთან საფრანგეთში, სადაც უფრო მშრალი ღვინოების რაოდენობა სჭარბობს. ეს მაღაზია ტურისტებისთვის და ადგილობრივებისთვის ძალიან საინტერესო და მიმზიდველია, რადგან აქ გარემო თანამედროვეა და უამრავი სახეობის სასმელს შეხვდებით. საქართველოში უკვე 5 თვეა რაც იმყოფები და აქაურობა მომწონს. უგემრიელესი სამზარეულო და თბილი ხალხი გყავთ. ღვინის ქარხანა არ მხოლოდ ტურისტების და ღვინის მოყვარულების, არამედ სომელიების შეკრების ადგილიც იქნება, სადაც ქართულ ტრადიციულ სასმელს დააგემოვნებენ და მის კრიტერიუმებს სიფრთხილეთა და მაღალი ხარისხის გემოვნებით განსჯიან. 40,000 საკოლექციო ბოთლის გარემოცვაში სასურველ ღვინოს ჩვენებურებით ადვილად იპოვით და ეს ადგილი ტურისტებისთვისაც განსაკუთრებულად საყვარელი რომ არის, პირადი გამოცდილებით გეტყვით, იქ მისულ წინასწარი ჯავშნის გარეშე ადგილზე ტევა რომ აღარ გვხვდება, ეს ყველაფრის დასტურია და მაინც რას თავაზობს Wine Factory ნომერი 1 სტუმრებს, ამაზე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს, გიორგი ხუბუკელაშვილი, Wine Factory 1-ის მაღაზიის მენეჯერი გვერდება ბექა ბაცილადესთან ერთად. ამ თემას დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით გიორგი, მადლობა რომ დილით ნახართ ჩვენთან და დარწმუნებული ვარ რომ განსაკუთრებით ატვირთული შაბათ-კვირა იყო თქვენთვის. როგორ ჩაიარა გახსნა? ძალიან კარგად. როგორი იყო სტუმრების რეაქცია და ის გარემო რამდენად სწორად აღიქვეს, იმიტომ რომ ეს იქნება სრულად გამორჩეული და განსხვავებული ადგილი, სადაც შესთავაზებთ სტუმრებს 1000 დასახელების ღვინოს და მაინც 1000 მე მგონი არ არის ყველა ღვინო, რომელიც საქართველოში მოიპოვება. როგორ შეარჩიეთ და როგორ დააკომპლექტეთ მაღაზია, რა კონცეფციას ეფუძნება ის? ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს დაახლოებით 1000 დასახელების ღვინო, მართალია ეს არ არის სრული ასორტიმენტი, რაც შეიძლება რომ საქართველოში კარგი ღვინო მოიპოვებოდეს. ჩვენ ვაპირებთ რომ თითქმის ყველა კარგი ღვინო, რომელიც საქართველოში იწარმოება, გქონდეს ჩვენს მაღაზიაში, ასორტიმენტში. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ტერიტორია გვაქვს, გვაძლევს საშუალებას, რომ მოვათავსოთ ყველა ღვინო. ძირითადი ჩვენი მიმართულება არის ის, რომ
გავაცნოთ მომხმარებელს ახალი საოჯახო ტიპის მარნები, რომლებიც ძალიან მცირე რაოდენობით ღვინოს აწარმოებენ, მაგრამ ძალიან კარგ ღვინოს. სადისტრიბუციო რაოდენობა მათ არ აქვს, რომ ყველა მაღაზიაში გაანაწილონ, მაგრამ ეს იქნება ადგილი, რომელიც ყველაფერს მოუყრის თავს და რეალურად მაქსიმალურად იქნება შესაძლებელი ნებისმიერი ღვინის გასინჯა, როგორც ვთქვი. მცირე მარნებისთვის რა ტიპის შეთავაზება აქვს თქვენ? აი როგორ ხდება საქმიანი ურთიერთობა თქვენთან მცირე მარნებში? ანუ ჩვენი მაღაზია არ იქნება როგორც ჩვეულებრივი მაღაზიის ტიპის, იქნება სალონური ტიპის შეკრების ადგილი, სადაც შეიკრიბებენ სომელიები, დეგუსტატორები, კარგი ღვინის მოყვარულები. ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩავატაროთ პერიოდულად ღონისძიებები, სადაც გამოვლინდება გამარჯვებული ღვინოები და ჩვენ მივცემთ საშუალებას ზუსტად ესეთ საოჯახო მარნებს, რომელთაც ვთქვათ, არ იცნობს ჯერ მომხმარებელი, რომ ჩვენი მაღაზიიდან გაიცნოს მომხმარებელმა ეს საოჯახო მარნები და ის ღვინოები, რომელსაც ისინი აწარმოებენ. უფრო მეტად ვიზე გაქვთ გათვლა ყოველდღიურ მომხმარებელს? ეს იქნებიან ტურისტები თუ ქართველები, რომლებიც ღვინის მოყვარულები არიან და განსაკუთრებულ ღვინოებს ეძებენ მათ შორის? ანუ რა თქმა უნდა, ადგილი არის ისეთი, სადაც ძირითადად ტურისტული მოძრაობა არის, მაგრამ ჩვენ არ ვართ მთლიანად გადართული ტურისტული მიმართულებით. ჩვენთვის სასურველია, რომ ნებისმიერი თბილისელი, რომელიც მოინდომებს სასმლის შეძენას, ღვინის შეძენას, პირველი გაახსენდეს ჩვენი მაღაზია. პირველ რიგში ფასიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს საუკეთესო ფასები და შემდეგ რა თქმა უნდა ასორტიმენტიდან გამომდინარე, საქართველოს შემიძლია თამამად თქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ასორტიმენტია. ღვინის შერჩევისას მაინც გონია, რომ იშვიათია, მიუხედავად იმისა, რომ 8000 წლოვანი ისტორია აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ღვინოს განსაკუთრებულად ვაფასებთ, გვიყვარს და ასე შემდეგ, იშვიათია ჩვენთან ადამიანი, მომხმარებელი, რომელიც ღვინოს არჩევს რაღაცა სწორად. ვინ არიან კონსულტანტები? იმიტომ რომ ეს ცალკე თემა არის, ვინ შეგვარჩევინებს ღვინოს, ჩემნაირ ადამიანებს, რომლებიც ღვინოს არც ისე კარგად იცნობენ, მიუხედავად მის შესახებ ბევრი თქვა ისტორიული ცნობისა და ასე შემდეგ. დასალევად. ხო და რა გარემოში დასალევად? ხო და აი მაგას გულისხმობ, რომ ანუ ამ გარემოს აღწერის შედეგად ვინ გვარჩევინებს ღვინოს? ჩვენ მაღაზიაში არ გვყავს ესეთ კონსულტანტები, როგორც ჩვეულებრივი კონსულტანტი. ჩვენმა ყველა კონსულტანტმა საწყის ეტაპზე გაიარეს ტრეინინგები, გვყავს გამოცდილი სომელიები, რომლებიც ზედმიწევნით კარგად იცნობენ ყველა ღვინის გემოვნურ თვისებებს. და ანუ შეუძლიათ ძალიან კარგად აურჩიოს მომხმარებელს ის ღვინო და შესთავაზონ, რომელიც ვთქვათ იმ მომენტისთვის ჭირდება. 1000 ღვინოში რო წარმოიდგინოთ თავი? ხო, ბევრია, გასაგებია, მაგრამ მაქსიმუმ 5 წელი ჩამოვთვალო, ესე ჩემი დამოუკიდება. მაგრამ კარგი ის არის, რომ ყველას დალევა შეიძლება, ანუ ამ 1000-ივესი, ანუ ეგაა გამორჩეული თვისება ღვინოს, რომ ეგ შეგიძლიათ დალევა, ანუ პრობლემა არ არის. მხოლოდ ბოთლის ღვინო იყიდება თუ არის ეს ვთქვათ ჯერჯერობით მხოლოდ ბოთლის, ანუ ბოთლში ჩამოსხმული ღვინოები შედიკირდება. კონცეფცია იმდენად განსაკუთრებული და გამორჩეულია ადგილიდან გამომდინარე, იმ გარემოდან გამომდინარე, რომელიც მათ შორის ამ ღვინის ქარხნის ტერიტორიას ახასიათებს და ასე შემდეგ. ხომ არ შექმნის ეს ერთგვარად ჩარჩოს, რომლის იქეთაც თქვა თქვენ გაფართოებას ვერ მოახერხებთ, ანუ გეგმავთ თუ არა საერთოდ არის თუ არა ეს გეგმა, რომ იყოს თბილისში სხვა ადგილებში წარმოდგენილი, ან თუნდაც თბილისს მიიღმა სხვა ფორმით წარმოდგენილები? კი, უბრალოდ ორიოდე სიტყვით გეტყვით თვითონ ადგილს რაც შეეხება, ეს არის ძალიან ისტორიული ადგილი, არის თბილისში პირველი ღვინის ქარხანა, რომელიც 1896 წელს აიგო და გამორჩეულია თავისი არქიტექტურით, თავისი ისტორიით. ჩვენ უფრო მეტ პასუხისმგებლობას გვანიჭებს ეს ადგილი, იქიდან გამომდინარე, რომ 100 წლოვანი საუკუნეზე მეტი ხნის ღვინის წარმოების ისტორია აქვს ამ ადგილს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად გავფართოვდებით, აუცილებლად გვექნება სხვა ობიექტებიც და შევთავაზებთ იქაც იგივე მიმართულებით მომხმარებელს, რაც ვთქვათ, გვექნება აქ. თვითონ გარემო დღესაც კი იმ ფონზე რომ ხშირად საუბრობთ, რომ თბილისში იგივე ხეების და ასე შემდეგ ნაკლებობა გვაქვს, შუა ცენტრში იმდენად გამორჩეული არის რაღაც სიმყუდროვის და სხვა ყველა იმ კრიტერიუმით, რომელიც იქ ადგილზე გვხვდება, რომ დარწმუნებული ვარ, ეს ღვინის თემა კიდევ განსაკუთრებით საინტერესოს გახდეს. ცხადია და ანუ განვითარებას რაც შეეხება გარდა თქვათ გაფართოებისა და სხვა თქვათ ლოკაციების შერჩევისა, მიდის თუ არა ეს სამუშაო პროცესი დიდ კომპანიებთან, მცირე კომპანიებთან, ანუ დაემატება თუ არა ღვინოები და ეს გრძელდება თუ არა, განგრძობითია თუ არა ეს პროცესი? კი, რა თქმა უნდა, როგორც
აღნიშნე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ასორტიმენტი გქონდეს 1000 დასახელებაზე არ გავჩერდებით. პერიოდულად ჩვენ ვეძებთ საოჯახო მარნებს, თქვათ, კომპანიებს, რომლებიც არ არის, თქვათ, მომხმარებლისთვის იმდენად ცნობილი, რამდენადაც, თქვათ, სხვა ისეთი ბრენდული კომპანიები. აუცილებლად უფრო მეტად გავზრდით ჩვენს ასორტიმენტს და ვფიქრობ, რომ შესაძლებელია თვითონ დაგიკავშირდნენ მეღვინეები და ამ ფორმით შედგეს კომუნიკაცია. კი, რა თქმა უნდა, თვითონაც გიკავშირდებიან, ადგილზეც მოდიან, ადგილი იმდენად შთამბეჭდავია, რომ ყველას აქვს სურვილი, რომ თქვა თავისი ღვინო განთავსდეს ჩვენთან მაღაზიაში. მაგრამ ჩვენც პერიოდულად ვიძიებთ ესეთ საოჯახო მარნებს, რომელიც შეიძლება ვიღაც არასწორებს ხო დღეს ბოთში ანუ საოჯახო მარანი აქვს და შემდეგ გადაწყვეტოს რომ კი რა თქმა უნდა ის ეტიკეტები თქვენ ახსენეთ სომალიებისათვის სალონური შეხვედრები, მათ შორის დეგუსტაციები და ასე შემდეგ. უახლოს მომავალში რას გიგოთ, რამეს ხომ არ დაგვიარნასეთ? ჯერჯერობით ესე დაანონსებით ვერ დავანონსებ, მაგრამ აუცილებლად გვექნება პერიოდულად შეთავაზებები მომხმარებლისთვის ძალიან კარგი ისეთი რომელსაც აუცილებლად თვალი უნდა ადევნონ ჩვენთან ერთად ძალიან ბევრი სიახლე იქნება ჩვენს ობიექტზე. დიდი სიამოვნებით ჩვენს გაუზრებთ მოყურებელს ყველა სიახლეს, რომელსაც ღვინის ქარხანა ნომერი 1 შემოგთავაზებს. გიორგი ხუბუკელაშვილს Wine Factor One-ის მაღაზიის მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და წარმატებებს უსურვებ მათ ამ ახალ წამოწყებაში და დარწმუნებული ვარ ღვინის მოყვარულებისათვის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ლოკაცია გაჩნდა დედაქალაქში და არა მხოლოდ ღვინის მოყვარულებისთვის, მე მგონი ტურისტების დასაყვანად დღეს ძალიან საინტერესო შეთავაზებები გვაქვს საქმიანი დილის ეთერიდან. მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება ახლა წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. TBC ბანკმა იმერეთის უკვე აჭარის შემდეგ მასშტაბური რეგიონული ბიზნეს ფორუმი აჭარის შემდეგ სწორედ იმერეთში გამართა. იმერეთში მოქმედ 300-მდე ბიზნესის წარმომადგენლებს ბიზნესისთვის აქტუალურ საკითხებზე მიაწოდეს ინფორმაცია წყალტუბოში. ბიზნეს კლიენტების წინაშე 9 სპიკერი იყო. ფორუმზე მიმოიხილეს თემები ისეთები, როგორც არის მაგალითად ბიზნესის მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამები, TBC-ის კორპორატიული მომსახურება რეგიონებში, თანამედროვე ტენდენციები ბიზნესში, მაკროეკონომიკური მიმოხილვა, საკადასახადო სიახლეების გარშემო და კიდევ ბევრი სხვა. ნინი ლონგურაშვილი იმყოფებოდა მათთან ერთად სწორედ ამ ფორუმზე და ახლა ის მოგუყვება რა ხდებოდა ამ მოქმედებზე იმერეთში. TBC ბანკის მიერ ორგანიზებული რიგით მეორე რეგიონული ბიზნეს ფორუმი აჭარის შემდეგ იმერეთში გაიმართა. TBC-ის ბიზნეს კლიენტები ამჯერად წყალტუბოში შეიკრიბნენ. ღონისძიებაზე რეგიონში მოქმედ 300-მდე ბიზნესის წარმომადგენლებს ბიზნესისთვის აქტუალურ საკითხებზე ინფორმაცია დარგის სპეციალისტებმა მიაწოდეს. 9 სპიკერი TBC ბანკის ბიზნეს კლიენტების წინაშე სხვადასხვა თემებით წარსდგნენ. რამოდენიმე პრინციპი არის, რის გამოც ეს ყველაფერი უაღრესად მნიშვნელოვანია. ერთი არის, რომ ბიზნესმენები და ეკონომიკურად აქტიური საზოგადოება რეგიონის ხვდება ერთმანეთს. დღეს 300-მდე მოწვეული სტუმარი ყავს და დასწრება 300-მდე არის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ისეთ თემებზე ვესაუბრებით, რომლებიც გონია, რომ მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი ბიზნესის უფრო სტრატეგიულად სწორედ წარმართვისთვის. თემების ვარირება ხდება საბუღალტრო ახალი წესებიდან დაწყებული, დამთავრებული თქვა სტრატეგიულ განვითარების პრინციპებზე და კულტურაზე კომპანიაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება აჭარაში და წყალტუბოში ჩატარებულ ფორუმებს, თვითონ ფორმატი არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ რეგიონში ვკრიბავთ ჩვენ კლიენტებს, პარტნიორებს და აჭარაშიც იყო იგივე, ძალიან დიდი დასწრება ჰქონდა იქ. გავაგზავნებთ აუცილებლად, ფიქრობთ რომ შემდეგი უნდა იყოს თელავში, სადაც კახეთის რეგიონს მოვიცავთ უკვე და ვფიქრობთ, რომ ეს ფორმატი ძალიან კრიტიკულია თუ სხვა არა მარტო TBC ბანკი, არამედ სხვა ორგანიზაციებით ასევე მსგავს ფორმატს მიმართავენ. იმიტომ რომ ისე და ისე ეკონომიკური აქტივობა და ბიზნეს აქტივობა არის ამოსაქოქი კიდევ უფრო მეტად და ჩვენ გონია რომ ამით პატარა წვლილი ჩვენი შეგვაქვს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობების განხორციელება განსაკუთრებით რეგიონების ჭრილში. იქედან გამომდინარე, რომ ძალიან ხშირად მესმის რეგიონებიდან, რომ არის ინფორმაციის დეფიციტი, არის იმის დეფიციტი, თუ რეალურად რა მხარდაჭერის პროგრამები არსებობს, არა რეგულაციები შემოდის, ან როგორ უნდა მოემზადონ ამ რეგულაციების მიმართ, ან შეიძლება ყველაფერი ძალიან კარგად იციან, მაგრამ პირველად წყაროსგან უნდათ ინფორმაციის მიღება, იმისთვის, რომ უფრო ეფექტურად მართონ თავიანთი ბიზნესი. იმერეთში ბიზნესის წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ დასწრებოდნენ ვორქშოპებს და მათთვის საინტერესო ისეთ საკითხებზე მიეღოთ ინფორმაცია, როგორიცაა სოციალური მედიის მართვა, სასტუმროების მენეჯმენტი, ახალი ტექნოლოგიები და ასე შემდეგ.
ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი სამსახურებრივი ჩარჩოებიდან გამომდინარე ჩვენ არ გვაქვს საშუალება ყოველთვის თვალყური ვადევნოთ იმ ახალ ტენდენციებს, რაც სოფლიო ეკონომიკურ ბაზარზე ხდება. არადა სესხის რაოდენობა, რომელიც მე მაქვს მაგალითად აღებული ამ ორ ობიექტზე, უკვე ქმნის იმის აუცილებლობას, რომ ვიცოდეს საით მიდის. TBC ბანკი ეს არის ჩვენთვის პირველი კომპანია, რომელიც იყო 90-იან წლებში ჩვენი გურსამთავრებულების დამსაქმებელი და დღეს მე ვამაყობ იმით, რომ TBC ბანკში ჩვენი გურსამთავრებულები აქტიურ პოზიციებზე არიან, ტოპ მენეჯერებად არიან და ძალიან უწყობს ეს ღონისძიება რეგიონის განვითარებას. ლაგულწველად ვიძახი, რომ ძალიან ბევრი დადებითი წინადადებები მოვისმინეთ, რაც ამ ბიზნესის კიდევ უფრო განვითარებაში გამოგვადგება, გამოვიყენებთ, ბევრ რამეში დავეთანხმეთ, ბევრი რამე ჩვენსგან ხორციელებული გვაქვს. TBC-ის მიერ ორგანიზებული ბიზნეს ფორუმის მიზანი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ბიზნესების წარმომადგენლებისთვის აქტუალური და საინტერესო ბიზნეს სიახლეების გაცნობა და ქვეყანაში ბიზნესის დაწყების პოპულარიზაციის ხელშეწყობა. მასშტაბური რეგიონული ბიზნეს ფორუმი, რომლის პარტნიორიც ევროპული ფონდი სამხრეთ აღმოსავლეთი ევროპისთვის არის, აჭარისა და იმერეთის შემდეგ უკვე კახეთში გაიმართება. ბოლო პერიოდში საქართველოში ხის სახლებზე მოთხოვნა იზრდება. ბაზარზეც უკვე რამდენიმე კომპანია გამოჩნდა, რომელიც მომხმარებელს მისთვის სასურველ კოტეჯს უშენებს. ასე წყობე ხის სახლები ძირითადად საკურორტო ზონებში არის მოთხოვნადი. კომპანიების ნაწილი მშენებლობის პროცესს ადგილზე აწარმოებს, ნაწილი კი მათ შორის კოხინჯი, ქოხს საამქროში აწყობს და დანიშნულების ადგილზე უკვე მზას სახით მიაქვთ. როგორ ეწყობა და რა ღირს კოხინჯის სახლები? თემით მარიამ ადამიან დაინტერესდა, რომელიც პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად გვერდება. მარიამ დილამშვიდობის და მესამე გეთანხმები, რომ ხის სასაწყობი სახლების მიმართ ინტერესი და კონკურენცია საკმაოდ მაღალია ბაზარზე, ძირითადი მოთხოვნა 30-60 კვადრატულ მეტრამდე მინის სასტუმროებზე მოდის, დაინტერესება კი უმეტესად ზღვისპირა რეგიონებში და სამთო კურორტებზე იგრძნობა. მართალია საქართველოში სახლის და ბინის ყიდვა ან თუნდაც ქირაობა საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა, მაგრამ სამაგიეროდ იაფია ხის ქოხის აშენება, რომელიც ყველა იმ ელემენტით არის აღჭურვილი, რაც ყოველდღიური ცხოვრებისთვის აუცილებელია, როგორ გამოიყურება, რით გამოირჩევა კონკურენტებისგან და რა ჯდება ქოხის აშენებული ხის სახლები. დეტალებს უკვე ირაკლი ლომიძე ძისგან ქოხიჯის დამფუძნებლისგან მოვისმენთ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. როგორ შენდება უფრო დეტალურად რომ მოგუყვეთ ქოხის ხის სახლები და რით გამოირჩევა ის კონკურენტებისგან? რა არის თქვენი მთავარი უპირატესობები? კი ბატონო. ჩვენი სახლები შენდება ჩვენ საამქროში. ანუ არანაირი სამშენებლო პროცედურები არ მიმდინარეობს ნაკვეთს, დამკვეთის ნაკვეთს. ყველაფერი მზადდება და კეთდება ჩვენთან საამქროში. ეს სტანდარტული სახლია, ფინური ტექნოლოგიით დამზადებული. ანუ მაგას გააჩნია ხის კარკასი, რომელიც დამუშავებულია ცეცხლსაწინააღმდეგო ხსნარებით. 10 სანტიმეტრით ფოიზოლაცია, ჯერში იატაკში და კედლებში. ეგ სტანდარტულ კომპლექტაციაში. შეიძლება გაზრდა მაღალმთიან რეგიონებისთვის დაუშვათ 15 სანტიმეტრამდე ან 20 სანტიმეტრამდე. ეს არ არის პრობლემა და მოპირკეთება ნებისმიერ. ანუ თქვენ საამქროში ამზადებთ სახლს და შემდეგ ამზადებული მიგაქვთ უკვე ადგილზე და ამონტაჟებთ. როგორც ლეგო. მზადდება ბლოკები, ნებისმიერი ზომის სახლი იშლება ნაწილებად. ამ ნაწილებს ვამზადებთ ჩვენთან საამქროში და მე ნაწილობრივად მიგვაქვს ადგილზე და იქ უკვე ხორციელდება მხოლოდ მონტაჟი, ანუ დაერთება ერთმანეთზე მაგ ბლოკების. რა პერიოდი სჭირდება ამ ქოხის აშენებას და როგორი არის ღირებულება? ანუ რა ჯდება საშუალოდ ერთი ხის სახლის აშენება? მიმდინარე სიტუაციაში ჩვენი წარმოების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ერთ თვეში დავამზადოთ 120 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართი. ანუ 30 კვადრატს ყველაზე მოთხოვნად ზომას ჭირდება 14 დღე. ეგ უკვე მთლიანად თავის რემონტით, ანუ მარტო ავეჯის შეტანა დაგჭირდებათ. მიიღებთ სახლს 14 დღეში 30 კვადრატს. რაც შეეხება ფასებს, გვაქვს 3 კომპლექტაცია. 400 ლარიანი, 500 ლარიანი და 600 ლარიანი. ეს არის სტანდარტული პაკეტები, რომლის არჩევა, შეგიძლიათ და შერეული პაკეტების არჩევაც შესაძლებელია.
ესე იგი კვადრატული მეტრის ფასი იწყება 400 ლარიდან. 400 ლარიდან. და რას მოიცავს ეს სახლი? ან თუნდაც მინის სასტუმრო ყველაფერს უკვე მაგ ფასში შედის უკვე ყველაფერი ალუჯის და ტექნიკის გარეშე. ანუ შეგიძლიათ შეხვიდეთ და იცხოვროთ. ექსპლუატაციის ვადები რა არის? რამდენ ხანს იდგება ეს სახლი? ფინური ტექნოლოგიით დამზადებული სახლი სულ ცოტა 50 წელზეა გათვლილი. ანუ თუ ყველა ტექნოლოგია აშენების დროს დაცულია, სულ მინიმუმ 50 წელი უნდა იდგეს ეს სახლი, არაფერი არ მოვა მაგას. მოთხოვნა როგორი არის ბაზარზე და ანუ საათობით ქოხიჯის მიერ აშენებულ სახლებს ან სასტუმროებს, აი რომელი საქართველოს რომელ რეგიონში და თბილისის მასშტაბით თუ არის? უკვე ყველა რეგიონიდან გვიკავშირდება მომხმარებელი. ძირითადად პირველი შეკვეთები გქონდა შეკვეთილი, გრიგოლეთი, ბათუმი, სიონი. ახლა წამოვიდა მაღალმთიანი რეგიონები, ყაზბეგი, სვანეთი, რაჭაშიც რამდენიმე ცალი, ბაკურიანი. სადაც ტურისტი არის, იქ არის მოთხოვნა ესეთ მინი სასტუმროებზე და რა არის ანუ წარმოების და რეალიზაციის მიმართულებით მთავარი პრობლემა აი თქვენთვის, როგორც აი ამ ხის სახლების მწარმოებელი კომპანიისთვის, სტარტაპისთვის, რა პრობლემებს გადააწყდით, როდესაც დაიწყეთ თავიდან და ანუ დღეს რა შეგიძლიათ რომ გამოგვეთოთ? მთავარი პრობლემა მასალაა. მასალა ჩამოგვაქვს რუსეთიდან. დიახ. ქართული მასალა, მე ძალიან მინდოდა რომ ქართულ მასალაზე მემუშავა, მაგრამ ხარისხი ჯერჯერობით არ გვაწყობს. და ჩვენ გეგმებში გვაქვს მთლიანი ციკლის წარმოება შევქმნათ აქ, რომ ხეთს ჩვენ დავამუშავოთ. ანუ ფიცარს ახლა ვიღებთ რუსეთიდან. და ჩვენ გვინდა რომ კი ბატონო, ვიძვირებს, რა თქმა უნდა, ვიძვირებს, იმიტომ რომ სატრანსპორტო ხარჯებიც არის მე დროის სამბავშიც ხომ ანამ ეს ჩამოვა დიდ საწყობს ვერ ვაჩერებთ და კი საკმაოდ აძვირებს. ტექნოლოგიის შემოტანა ამ დამუშავებას გულისხმობ მე აქვე თქვა ფიცრის მიღება, როდისთვის გეგმავთ და რა ინვესტიცია შეიძლება რომ საკმაოდ დიდი ინვესტიციები გჭირდება. ტექნოლოგიურად ტექნოლოგიურად ანუ აი როგორც დიდ ქარხანაში, სადაც ფიცას წვიან მორებიდან, ხო, ესეთი ქარხანა გვინდა აქ გავაკეთოთ და რომ დავჭრათ თავად ფიცარი, გამოვაშროთ და მივცეთ იმ ფიცარსის თვისებები, რომ შეგვეძლოს მაგის გამოყენება კარკასულ სახლების აშენებაში. იმიტომ რომ ტენიანობა უნდა გქონდეს ფიცარს არამედ 15%-ზე. სტანდარტები რომელიც უნდა იყოს. კი ბატონო, კი. და დღეს ეს სტანდარტის ჩვენ ვიცავთ მაგ სტანდარტებს და ხარისხსაც ვამოწმებთ ყველა ეტაპზე. ანუ ფიცრის მიღებიდან მე ნებისმიერ სამუშაო გატარებულზე ყველა ეტაპზე. გარდაქარხნის მშენებლობისა რა არის ქოხიჯის კიდევ მომავალ გეგმებში უახლოეს ან შორეულ? ჩვენ ვიდათ ევროპულ ბაზარზე გავიდეთ. მე ვიცი რომ ესეთი მოდულური სახლები ქვია მაგას წესით. ძალიან მოთხოვნადია ევროპაში, ამერიკაშიც და ჩვენ ძალიან კარგი ფასები გვაქვს სოფლიოს მასშტაბით. ევროპაში დავუშვათ მსგავსი სახლი, რომელსაც ჩვენ ვყიდით, აი ჩვენი მაქსიმალური კომპლექტაცია 600 ლარიანი 600 ევროდან იწყება. და რა არის საჭირო იმისთვის, რომ ევროკავშირის ბაზარზე გახვიდეთ და როდისთვის გეგმავთ? სიმართლე გითხრათ, ჯერ არა ვართ მაგისთვის მზად. კი. არც წარმოება გვაქვს დიდი, საკმაოდ პატარა 900 კვადრატი ცეხი გვაქვს და უკვე ვეღარ ვეტევით მან და ახლა ვეძებთ სხვა უფრო დიდ ფართს, შეიძლება გადავიდეთ იქ და დანადგარების გჭირდება რაღაცა, ნუ ნელ-ნელა ალბათ შემდეგ წელიწადში გეგმავთ უკვე გავიდეთ. და რა თქმა უნდა, დაგვჭირდება სერტიფიკაცია ევროპული.
ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ირაკლი ლომიძე ქოხიჯის დამფუძნებელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში სტუმრად და მე შეგახსენებთ რომ საუბრობდით ხის სახლებზე, რომელიც საკმაოდ იაფი და კომფორტულია საცხოვრებლად. და განსაკუთრებით საინტერესოა ტურისტული ზონებისათვის. წარმატებებს უსურვებთ ქოხიჯის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანდილის ბოლო ბლოკში HR Hub-ის დამფუძნებლები გვერდებიან ტრადიციულად სტუდიასა და ჩართვის ლოკაციიდან. ანა დილამშვიდობისა, დღეს რა ინფორმაცია მომზადეთ ჩვენს მაყურებელს, რაზე გეგმავთ, რომ უფრო მეტად ინფორმირებულები იყვნენ? დილამშვიდობისა, ანა, დღეს მაყურებელს მომავლის პროფესიებზე ვესაუბრებით. კერძოდ კი ბლოკჩეინზე და თამაშების შექმნაზე, რომლებსაც ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნა და პერსპექტიულ მიმართულებად მიიჩნევენ. Deloitte-ის ანალიტიკოსები ანგარიშში ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ ბლოკჩეინ ბიზნესის დამატებითი ღირებულება 2025 წლისთვის გაიზრდება 176 მილიარდ დოლარამდე. მაღალია ბლოკჩეინ სპეციალისტების ანაზღაურებაც, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ბლოკჩეინ ფრილანსერები საათში იღებენ საშუალოდ $120, რაც წლიურად გამოდის $150,000-დან $163,000-მდე. მაშინ როცა არა ბლოკჩეინ პროგრამისტები წლიურად საშუალოდ იღებენ $105,000. ჰეკემონის მონაცემების მიხედვით შვეიცარიაში ბლოკჩეინ დეველოპერებს კიდევ უფრო მეტი აქვთ ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში $120,000-დან $180,000-მდე. ბლოკჩეინ დეველოპერ კონსულტანტები, რომლებიც როგორც ფრილანსერები გამოიმუშავებენ 50-დან $100-მდე საათში პროფესიის მოთხოვნიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს უნივერსიტეტში შეიქმნა კვლევითი სასწავლო ერთეული ბლოკჩეინ ლაბი, ტარდება სემინარები, საჯარო ლექციები და საჯარო დისკუსიები. უფრო დეტალურად ამ და სხვა საინტერესო თემებზე ანა გზირიშვილი ჩაგვერთვება საქართველოს უნივერსიტეტიდან, სადაც უშუალოდ ისწავლება ეს მიმართულებები და სტუმრებთან ერთად ამომწურავ ინფორმაციას მოგვაწვდის. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა, მე ვიმყოფები საქართველოს უნივერსიტეტში. ჩემ სტუმრებთან ერთად შევეცდები მაყურებელს ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდო იმის შესახებ, რა არის ბლოკჩეინი, რაში შეიძლება გამოვიყენოთ ის, ასევე ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება დავეუფლოთ ამ პროფესიას და ეგრეთ წოდებულ game development-ზე, თამაშების შექმნაზე. ახლა ჩემ სტუმრებთან გადავინაცვლებ. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი სტუმრები. ბატონო დავით, მე მინდა თქვენ გკითხოთ ზოგადად
რა არის ბლოკჩეინი? მაყურებელს ალბათ ერთხელ მაინც მოусმენია ამის შესახებ, თუმცა ძალიან ცოტა ადამიანმა იცის რა არის ბლოკჩეინი და რატომ არის მნიშვნელოვანი მისი გამოყენება. ბლოკჩეინი არის უახლესი ტექნოლოგია, რომელიც უზრუნველყოფს მონაცემების სანდო ვალიდაციას და მათ შეინახოს. და რომელიც დაცული არის მაქსიმალური კიბერშეტევებისაგან, ასევე მონაცემების შეცვლისაგან. ფაქტობრივად ბლოკჩეინს ეძახიან ახალი დროის ინტერნეტს, რომელიც როგორც ინტერნეტმა შეცვალა კლიენტ გარემო, ესეთი პოტენციალი აქვს. და რატომ არის მნიშვნელოვანი მისი გამოყენება? მნიშვნელოვანი კიბერშეტევების ეპოქაში, როდესაც ამერიკის მთავრობაც კი დაუცველია რუსული კიბერშეტევებისგან, ჩვენ რომელიც პირდაპირ ფიზიკური აგრესიის ზონაში ვართ, ბუნებრივია გვაქვს საფრთხე კიბერშეტევების. კლასიკური კიბერშეტევები ხორციელდება ხოლმე ცენტრალიზებულ სისტემებში, სადაც არსებობს ცენტრალური წერტილი. და ბლოკჩეინი სწორედ აი ამ რისკებისგან იცავს, ისევე როგორც იცავს რისკებისგან, ისეთ რისკებისგან, როგორც არის ვიღაცის მიერ, თქვა და ადმინისტრატორის მიერ არალეგალური ცვლილებების შეიტანის შესაძლებლობისგან გვაზღვევს. ამდენად ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ დღეს მთავარი წყარო, მთავარი რესურსი ინფორმაცია, შესაბამისად მისი დაცულობა არა მარტო კომერციული, არამედ ნაციონალური ინტერესს წარმოადგენს. საქართველოს უნივერსიტეტი მუდმივად სიახლეებზე ორიენტირებული და სწორედ საქართველოს უნივერსიტეტი იყო პირველი, რომელმაც დანერგა სამაგისტრო პროგრამაში ბლოკჩეინი. ამის შესახებ მინდა ვკითხო სულხანს, რომელიც გახლავთ ინფორმატიკის ფაკულტეტის დეპარტამენტის უფროსი, მეცნიერების და ტექნოლოგიების სკოლის და ასევე ასოცირებული პროფესორი. ბატონ სულხან, რატომ გადაწყვიტეთ, რომ აღნიშნული სამაგისტრო პროგრამა შეგექმნათ? პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენ რამოდენიმე წლის წინ გადავწყვეტეთ, რომ საბაკალავრო პროგრამაში შემოგვეტანა შესავალი ბლოკჩეინის ტექნოლოგიებში, რამაც დიდი პოპულარობით ისარგებლა. ამის შემდეგ უკვე მაგისტრატურაში გავაკეთეთ მეტადათა მოდული, რამაც აგრეთვე დიდი პოპულარობით ისარგებლა და შემდეგ გადავწყვეტეთ, რომ პირველები ყოფილიყავით ევროპაში, ვისაც ექნებოდა ბლოკჩეინის მიმართულებით სამაგისტრო პროგრამა. რამდენი ადამიანს შეუძლია რომ თქვათ ალბათ ბევრს შეუძლია განაცხადი შემოტანა, თუმცა რამდენი ადამიანს მიიგებთ? წერს ვფიქრობთ, რომ მივიღოთ შეზღუდული რაოდენობით, რადგან მოხდება სტუდენტების გადარჩევა ჩვენს მიმართ, რადგან ვაძლევთ მას თემებს და მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ გვინდა რომ ჩვენი მაგისტრებს არამედ მარტო დიპლომი ჰქონდეთ, არამედ ჰქონდეთ უკვე მზა სტარტაპები ბლოკჩეინის ტექნოლოგიებით, რითაც შეუძლიათ უკვე საკუთარი ბიზნესის დაიწყო. რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ დავით, ისევ თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, ზოგადად მაგალითად ჩავაბარეთ მაგისტრატურაზე ბლოკჩეინის მიმართულებით და დავამთავრეთ. სად შეგვიძლია რომ დავსაკვდეთ აი რა მიმართულებებზე? შეიძლება დასაქმება მოხდეს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში. ჩვენ გვაქვს კონკრეტულად მაგალითად საქართველოს უნივერსიტეტმა განახორციელა რამდენიმე პროექტი შარშან და ეხაც მიმდინარეობს. ორი პროექტი არის უშუალოდ უნივერსიტეტის მიერ დაინერგა სმარტ კონტრაქტების პილოტირება მოხდა ბლოკჩეინზე, რომელიც უზრუნველყოფს კონტრაქტების გაფორმებას თანამშრომლობთან. ასევე წლის ბოლოს დიპლომების გაცემის ეტაპზე მოხდება დიპლომების გაცემა ციფრულ ფორმატში ბლოკჩეინის დადასტურება მათი და რაც ჩვენი სიამაყეა, ასე ვთქვათ, ერთობლივი პროექტი ფინანსის სამინისტროს შემოსავლების სამსახურთან ჩვენ გავაკეთეთ ერთობლივი გადაწყვეტა, რომელიც გულისხმობს ბლოკჩეინის გამოყენებას ისეთ კრიტიკულ და სენსიტიურ სფეროში, როგორც არის წარმოშობის სერტიფიკატი და საექსპორტ დოკუმენტაციის მომზადება. მოლაპარაკება უკვე არსებობს აზერბაიჯანის მხარესთან, რომ ეს პროდუქტი იქნება პილოტირებული უახლოეს პერიოდში. ამდენად შესაძლებლობა არის ძალიან დიდი. IT სფეროში, რომელიც მაღალანაზღაურებია დასავლეთშიც, ეს სფერო, ეს მიმართულება კიდევ უფრო მეტად ანაზღაურებადია, რაც საშუალებას აძლევს ჩვენ კურსდამთავრებულებს სწავლა გააგრძელონ არა მარტო დასაქმების არეალი მათთვის იქნება არა მარტო ლოკალური ქართული ბაზარი, არამედ შეუძლია წარმატებით დასაქმდნენ უცხოეთშიც ამის ასე ვთქვათ შანსიც ექნებათ. ანა, ასევე ვკითხოთ ჩვენს სტუმარს, რამდენად ითვალისწინებს ბლოკჩეინის სამაგისტრო პროგრამა პრაქტიკულ კომპონენტს? რამდენად ითვალისწინებს ბლოკჩეინის პროგრამა პრაქტიკულ კომპონენტს? კლიენტ შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკაზე ორიენტირებულია, სულხანაც ახსენა მიზანი არის, რომ კურსდამთავრებელმა მინიმუმ პილოტ პროექტი მოამზადოს, იდეალურ შემთხვევაში სტარტაპი, ანუ ის მთელი 2 წლის განმავლობაში ამუშავებს თემას სხვადასხვა მიმართულებით, რაც საბოლოო ჯამში
მინიმალური სისხლისმღერიანი პროდუქტამდე გაიყოს. ანუ ეს არის ძალიან პრაქტიკული კურსი, რომელიც იმავდროულად ითვალისწინებს ეს ფუნდამენტური რამდენიმე საგნის კომბინაციას, მათ შორის კრიპტოგრაფიაში, ასევე სამი მიმართულებით იქნება რეალურად პროგრამა, სამი მიმართულებაზე ორიენტირებული. ეს არის მაღალი დონის პროგრამისტები, ბლოკჩეინის მიმართულები დეცენტრალიზებულ სისტემებში, ეს არის IT მენეჯერები და ასევე ანალიტიკოსები, რისი კრიტიკული დეფიციტი არსებობს ქართულ ბაზარზე, არა მარტო ამ სფეროში ზოგადად IT-ის ანალიტიკოსების დეფიციტია და ჩვენ უნივერსიტეტი ფიქრობს, რომ ამ მიმართულებითაც საინტერესო იქნება ბაზრისთვის. ანუ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ისწავლიან სამაგისტრო პროგრამაზე ბლოკჩეინის მიმართულებით, თავისუფლად დასაქმდებიან და საკმაოდ მაღალ ანაზღაურებად პოზიციებზე. სულ ხან მე მინდა თქვენ გკითხოთ, თქვენ გაქვთ ასევე game development-ი, რომელიც გულისხმობს თამაშების შექმნას. ამ სასწავლო პროგრამის შესახებაც რომ გითხრათ და როგორც ვიცი, საბაკალავრო მიმართულებით ისწავლება ინფორმატიკის ფაკულტეტზე. მოკლედ, ჩვენი საბაკალავრო პროგრამა არის აგებული ისეთნაირად, რომ გვაქვს რამოდენიმე მიმართულება ინტეგრირებული, როგორიც არის ხელოვნური ინტელექტი, კომპიუტერული ქსელები, მონაცემთა ბაზები, მობილური აპლიკაციების შექმნა და game development-ი. Game development-ი არის უნიკალური იმით, რომ აქ სტუდენტებს შეუძლიათ ისწავლონ როგორც პროგრამული მხარე, აგრეთვე მისი 3D ვიზუალიზაციაც. სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ უკვე ჩვენ სტუდენტებს შეუძლიათ თამაშების შექმნა და ამ კურსის დასრულების შემდეგ შეუძლიათ დასაქმდნენ წამყვან კომპანიებში და აგრეთვე აწარმოონ უკვე თავისი ბიზნესიც. როგორც ვიცი, თქვენ უკვე შექმნით რამდენიმე თამაში და ამ თამაშებიდან საკმაოდ პოპულარული, ამ თამაშებმა საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიპოვა და ერთ-ერთი თამაში წარმოდგენილი იქნება პოლონეთში. ამის შესახებაც რომ უთხრათ მაყურებელს. წერს დასრულდა მოკლედ ერთი თამაში, რომელიც შექმნეს ჩვენმა სტუდენტებმა თავისი ლექტორების დახმარებით. მისი პრეზენტაცია მოხდა ექსპო ჯორჯიაში, წერს, სადაც დიდი პოპულარობით ისარგებლა, აგრეთვე ამ თამაშის გადმოწერა შეუძლია ყველამ სრულიად ჩვენი ვებგვერდიდან და ამ თამაშის პრეზენტირება ხდება წერს პოლონეთში, სადაც იმართება ევროპაში ყველაზე დიდი გამოფენა გაყიდვა თამაშების და ეს თამაში იქნება წარდგენილი. ზუსტად ამავდროულად ჩვენი სტუდენტები მუშაობენ სხვა თამაშზე, რომელიც იდეას დაიბადა Game Jam-ზე, სადაც 48 საათის განმავლობაში სტუდენტებს და ყველას, ვინც იქ მონაწილეობას იღებს, უწევს იდეის და მისი ტექნიკური მომზადების გაკეთება და ერთ-ერთი თამაშია ესეთი Astro, სადაც რომელიც იდეას დაიბადა და ეხლა ამ სტუდენტები მუშაობენ უკვე მაგ თამაშზე, რომელსაც ვფიქრობ, რომ მალე დაასრულებენ და ესიც იგივე პოპულარობით ისარგებლოს, როგორც ჩვენი თამაშია Eugene. შეგვიძლია თუ არა მე ეს თამაშები ვიხილოთ აპლიკაციის სახით. ანა, თუ შეიძლება გკითხოთ ჩვენს ბატონს სულხანს, რამდენად რა არის ის მიმართულებები, ანუ რა მიმართულების რომელ კომპანიებში შეიძლება დასაქმდნენ კურსდამთავრებულები? რომელ კომპანიებში შეიძლება დასაქმდნენ თქვათ ამ მიმართულებით ვინც სწავლობს? ყველა იმ კომპანიაში, რომელიც აკეთებს თამაშებს, ან თუნდაც მობილური აპლიკაციებს, თან ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც არის, ლექტორები, რომლებიც ამ ჩვენ სტუდენტებს ასწავლიან, არიან პრაქტიკოსები, ერთ-ერთი არის DK Gaming-ის წარმომადგენელი, რომელიც სათავო ოფისიც არის ბერლინში და სტუდენტები იღებენ პრაქტიკულ ცოდნას და შეუძლიათ რა, ანუ ნებისმიერ კომპანიაში დასაქმდნენ და თუნდაც საკუთარი ბიზნესი აწარმოონ, იმიტომ რომ სოფლიოში საკმაოდ დიდი მოთხოვნაა და მაღალ ანაზღაურებადი პროფესიაა ეს. ძალიან კარგი, ჩვენ ახლა გადავინაცვლებთ უკვე აქეთ მხარეს, სადაც თორნიკე იმედაძე, რომელიც გახლავთ ამ ფაკულტეტის, ინფორმატიკის ფაკულტეტის სტუდენტი და რომელმაც უშუალოდ მიიღო ერთ-ერთ თამაშის შექმნაში მონაწილეობა. თორნიკე გვაჩვენებს რომელი თამაში შექმნა. თორნიკე, მე მექნება შენთან ასეთი შეკითხვა. ზოგადად ძალიან საინტერესოა თქვა, საიდან მოდის, საიდან ჩდება იდეა, რაზე უნდა გავაკეთოთ, რაზე უნდა შევქმნათ თამაში და ეს პროცესი როგორ ხდება, როგორ ვიგებთ უკვე დასრულებულ სახეს და თან მაყურებელს რომ გაჩვენოთ ამ თამაშს. Astros იდეა დაიბადა Game Jam-ზე. მე და ჩემმა გუნდმა, Game Jam-ზე მოცემული იყო რამდენიმე თემა. უნივერსიტეტი და კოსმოსი. ანუ ეს ორივე თემა გავაერთიანეთ და იდეა იყო ესეთი, რომ ჩვენმა უნივერსიტეტმა შექმნა ასტრონავტების სკოლა, სადაც ჩვენი სტუდენტი მიდიოდა სწავლობდა. იდეა არის იმაში, რომ არის პლატფორმა, სადაც ეს პლატფორმა მოძრაობს და უნდა გახვიდე კარიბჭე ბოლოში. თან რო ჩავწვდეთ და ვაჩვენოთ მაყურებელს, რა?
ესე იგი იდეა ჩნდებათ, შემდეგ ალბათ დიზაინი მუშავდება ხო? რამოდენიმე ან მონაწილე ვინც ავართ, ეს არის პროგრამისტი, დიზაინერი და საუნდი. ანუ ხმა ჯდებით, ჯერ იდეას ჩამოვაყალიბებთ, რა უნდა გააკეთოს. თან რომ ვაჩვენოთ? ეს არის ჩვენი ასტრო, რომელიც მოძრაობს და უბრალოდ დახტის, რადგან გრავიტაცია ცოტა მაღალია. ეს პლატფორმას ვამოძრავთ და პირველი ლეველი ძალიან ადვილია, უნდა გავიდეთ კარებში. ანუ შემდეგ უკვე რაღაც დაბრკოლებები ჩნდება, აი აქ მაგალითად ვეღარ გავდივართ. აუცილებელია რომ ავატრიალოთ და აი აქ მოვიდეთ. ეს არის ის თამაში, რომელიც გამოფენაზე იქნება წარმოდგენილი? არა, ეს არის ასტრო, რომელზეც ეხლა ვმუშაობთ. ან დასრულებული არ გაქვთ ჯერ, ხო? კი, ეს დასრულებული არის, ეს უბრალოდ არის დემო ვერსია, რომელსაც უახლოეს მომავალში დავამთავრებთ და სადღაც 50 ლეველამდე მინიმუმ იქნება. ძალიან კარგი, ნაქვე მინდა მაყურებელს მივაწოდო ინფორმაცია, რომ 3 მაისს საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართება კიბერუსაფრთხოების ფესტივალი. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ ამ ფესტივალის შესახებ, ვის შეუძლია რომ დაესწროს და თქვათ რას შეეხება პროგრამა. მოკლედ უკვე მესამე წელი არის საქართველოს უნივერსიტეტი და IDI-ის ორგანიზებით იმართება კიბერუსაფრთხოების ფესტივალი, სადაც დასწრება არის შეუზღუდავი და ნებისმიერ მსურველს შეუძლია დაესწრონ. აგრეთვე აქ იქნება ისეთი თემები განხილული, როგორიც არის კიბერუსაფრთხოებაზე, ინტერნეტი და ბავშვები, აგრეთვე ბლოკჩეინის თემებიც იქნება კიბერუსაფრთხოებაში განხილული, აგრეთვე იქნება ეკოსისტემა კიბერუსაფრთხოების და დასწრება არის შეუზღუდავი. ანუ თავისუფალია, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს. ძალიან კარგი, როგორც მოისმინეთ, მოკლედ თუ გაქვთ სურვილი რომ დაეუფლოთ მომავლის პროფესიებს, რომელსაც ასე უწოდებენ იგივე ბლოკჩეინ მიმართულებას თუ თამაშების შექმნას, საქართველოს უნივერსიტეტში თქვენ ეს თავისუფლად შეგიძლიათ და საქართველოს უნივერსიტეტი გელოდებათ აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ 3 მაისს საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართება კიბერუსაფრთხოების ფესტივალი, რომელზეც როგორც უკვე სულხანმა აღნიშნა, დასწრება არის თავისუფალი და ამისთვის ამ ამოწრავ ინფორმაციისთვის შეგიძლიათ იხილოთ საქართველოს უნივერსიტეტის ვებგვერდი და გაიაროთ რეგისტრაცია და დაესწროთ აღნიშნულ ღონისძიებას. როდესაც მოთხოვნად მომავლის პროფესიებზე ვსაუბრობთ, მათ შორის ბლოკჩეინ დეველოპერ კონსულტანტებს და გეიმ დეველოპერებს მნიშვნელოვანი ადგილი უკავიათ. HR-ების რუბრიკა მომავალში შემოგთავაზებთ სიუჟეტებს და ჩართვებს მოთხოვნადი პროფესიებისა და ვაკანსიების შესახებ. HR-ების შემდეგ რუბრიკამდე გემშვიდობებით. წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. მადლობა ნანი ნავდორაშვილს და ასევე ნანი გზირიშვილს HR-ების დამფუძნებლებს საინტერესო რუბრიკისათვის და სტუმრებისათვის, რომლებიც საქართველოს უნივერსიტეტიდან გვერდთვებოდნენ. მადლობა მათ პარტნიორებისათვის და თანამშრომლობისათვის. ჩვენ კი ამით საქმიანი დილას ვასრულებთ. ასეთი იყო შებათის საქმიანი დასაწყისი. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ. ხვალ დილით 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ტელეპიროზე.